მოგესალმებით ვიფასო აღურებლებო ეთერშია სალტე დღეს ჩვენ ქალბატონ თინა თაფურიასთან ერთად ვისაუბრებთ იმ პარადოქსალურ სიტუაციაზე რომელიც შეიქმნა საქართველოში თემსოფლიოში და საქართველოშიც ამ პანდემიასთან და ამ პანდემიასთან დაკავშირებით ჩვენ ჩვენი გტკივა ჩვენი ვითარება თუმცა ამავე დროს ვადევნებ თვალყურს რა ხდება სოფლიოში და განსაკუთრებით აი ესეთ დავარქვა წითელ ზონები დავარქვა რაღაცა ეგ განგაშის ზონებში როგორც არის ერთად ავსტრალია და ამერიკის დემოკრატიული შტატები ასევე იტალია სადაც რაღაც სრულიად ფანტასმაგორიული პროცესები ხდება რომელიც გადის ადამიანის წარმოსახვის ფარგლებიდან მე ვიტყოდი ასე თუმცა არც ჩვენ ჩამორჩებით ახლა ამ შიზოფრენიულ მოვლენებს სამწუხაროდ ჩვენ შევედით რაღაც სტადიაში, რომელიც არც ერთ ფანტასტს არც კი მოლანდებია, მოდი ესეც უნდა ვთქვათ, არც კი ეყო ფანტაზია, ესე იგი ადამიანს, რომ არც ერთ ადამიანს არ ეყო ამის ფანტაზია. და ახლა ცნობილ ტვინდემიას გავიხსენებ, ესე იგი ჩვენ რას ამბობთ საქმე რომ ეს ეპიდემიოლოგ წინასწარმეტყველები წინასწარ გვიანონსებენ რა როდის რა ტალღა უნდა დაიწყოს მე მათ დავარქვი ახლა მარინისტები ანუ ესე იგი აი ხო იცით მარინისტები აი ზღვის პეიზაჟებს ხატავდნენ აი მაგალითად ახლა ან გამყელიძეს მე მაგალითად აი ვაზოვსკი შევარქვე მეცხრე ტალღა რო დიახ მეცხრე ტალღას ველოდება და ნუ ახლა ერთის ხრივ ეს რა თქმა უნდა კომიკური არის მაგრამ როდესაც ეს კომიზმი ასეთ უკავშირდება ადამიანის სიცოცხლეს უკავშირდება ადამიანის კეთილდღეობას უკავშირდება ცინის ტყუილს და ყველაფერ დანარჩენს და ასევე ადამიანების უზარმაზარი მასების ესე იგი ასეთ მოტყუებულ და მოხიბლულ მდგომარეობაში ყოფნას რა თქმა უნდა ხა ჩვენ შეიძლება ისინი ღმერთები დაგვცინოდნენ მაგრამ ჩვენ ადამიანებს არ გვეცინება ახლა გადავიდეთ ესე ვთქვა აი ამ პანდემიის სცენარს და ხალხის დაზაფვას ყავდა თავისი ასე ვთქვა ვარსკვლავები ესენი გახდათ ცნობილი მუშკეტერები რომელთ ერთ წარმოადგენით კვლავ გამოვიდა ამჯერად კუბუარ უხსენებია იმნაზე განსაკუთრებით ფაუჩისთან შეხვედრის შემდეგ შთაგონებული ჩამოვიდნენ სერგეენკო ეს რა ქვია ეს იმნაზე და გამყრელიძე და ამსონები და ესე იგი დაიწყეს კვლავ ხალხის დაზაფხვის გაძლიერებულად წარმოება და ერთ-ერთი ამათგან ერთ-ერთი ესე თქვა კოვიდ ექსტრემისტი გახდათ ბატონი ფხაკაძე ახლა აქ პარადოქსი რა არის რომ ჩვენ ვინც კითხვებს ვავდით ვინც ვამბობდით რომ ნუ რაღაცა არ არის წესრიგში ჩვენ რატომღაც გვიწოდეს ესე იგი რაღაც სახელი მოიგონეს ანტივაქსერი ხომ და რაღაც შავი პიარი აწარმოეს თქვენს მიმართ ჩემს მიმართ ყველას მიმართ აწარმოებენ შავს მე განსაკუთრებულ ხო იქ არის ესეთი კლასტერები შეიქმნა რომლებიც დარწმუნებულები არიან რომ თვითონ არიან მართლები და სხვები ბნელები ახლა მიასედი რო არიცის ადამიანმა იმის რაც დაუშვათ ну მე ჩემ თავზე არ ვლაპარაკობ მაგალითად თქვენ იცით ან კიდე სხვა ადამიანებმა ვინც რაღაც კითხვები დასვეს აი ესეთი ადამიანები გაერთიანდებიან ხოლმე და ერთმანეთში და მოილაპარაკებენ რომ არიან ჭუიანები და პროგრესულები და სხვებს ეძახიან ბნელებს მე ასები რო არიცენ და საერთოდ გამყრელიძის ორატორიის გარდა არაფერი არ გაუგიათ ამის შესახებ აი ესეთი ადამიანები სამწუხაროდ თუმცა მათ არ უთმო მიაქციო ყურადღება ასეთი ადამიანების ჰიპნოტურ მდგომარეობაში ყოფი ადამიანების ლაპარაკს ეხლა აგერ ფხაკაძის ცნობილ ვიდეოს უყუროთ ხომ ანუ ესე იგი დიახ ჩვენი კომენტარები გავაკეთოთ და კი ბატონო მე რა ხო ეხლა რა არის აი ამ პანდემიის დროს ჩვენ გადავაწყდით იმას რომ ძალიან ბევრი ტერმინი, სამეცნიერო ტერმინი, განმარტებითი ტერმინი ცნება შეიცვალა. კიდევ პანდემიის პარამეტრები შეცვალეს და უამრავი რაღაცა. და მე როგორც ხედავ, ანტივაქსერი ეს იყო ესეთი ტერმინი, მაგრამ დღეს მას სხვა დატვირთვა მიიღო, შეცვალეს. ანუ ამოტრიალდა ყველაფერი. დღეს მე რასაც ვუყურებ ანტივაქსერი, მე როდესაც გამომაცხადა ქალბატონმა თამარმა შენი გადაცემის მერე ანტივაქსერების ლიდერად და ფხაკაძემ გამომაცხადა ლამის ალ-კაიდას ხელმძღვანელად და რაღაც სექტის
იმის მე დამინტერესდი, ნუ რა არის ანტივაქსერიდან ჩავხედე ყველგან ყველა ლექსიკონში განმარტებითში და ეს არის ადამიანი, რომელიც საერთოდ ვაქცინაციას უარყოფს და მის დამსახურებებს. მაგრამ დღეს ეს შემოტრიალდა. ეს ხდება. დღესდღეობით ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს შეზარჩუნებული საღი აზრი, ანალიტიკური აზროვნება, აქვს გარკვეული ცოდნა და აქვს იმის ნება და იმის შესაძლებლობა და რისკი, რომ დასვას კითხვები, კითხვები, რომლებსაც არ არის გასამული პასუხები. აი ეს არის დღეს ანტივაქსერი. ანუ მე მაშინ ვამაყობ, რომ ანტივაქსერად მაღიარეს და მითუმეტეს ლიდერად. Და მინდა, რომ ჩემ გარშემო შემოვიერთო ის ადამიანები, ვისაც გააჩნია აი ესეთი საღი აზრი და სიამოვნებით მივიღებ ამ რეგალიას ამათგან. Ასე რომ მეგობრებო, ნუ გეშინიათ, ნუ ხართ შეურაცხყოფილები, ერთი ის მოხსენდება ჩემ ახალგაზრდობაში, ვისხედით, ქეიფობთით, ერთ ჩვენ მეგობართან და შემოვიდა მისი მეზობელი ბავშვი. Და უთხრა რომ შენი შვილიო გიაო, სომეხს მეძახისო, მე შენ ქართველი დაუძახეო. მეძახი, მარა არტირისო. დაახლოებით არ ესე, მე ძაღლტირი ვარ და ამიწყიდა, ნუ გესყინებათ, რომ ანტივაქსერი დაგიზახო. Ანუ ეს გაშია როგორ მიიღებ, არა? მეცო ქართველოს ვეძახი, მარა არ წინსო მასო. აი დაახლოებით ეს ის არის სიტუაცია. ის ტერორი, რომელიც და ის დევნა, რომელიც მე მომიწყვეს, არ ვიცი, მე მგონი ყველაზე დიდ პოლიტიკურ მტრებს არ აქვთ ესეთი ყურადღება მიქცეული. რაღაც აუცილებლებს აწყობენ, მაგრამ მე რეაქცია არ მაქვს, იმიტომ რომ უბრალოდ არ ეთქობობ და არ ნახულობ და ნუ რაც მეტი მესმიან თავს, მეტად ხვდები, რომ ესე იგი ძალიან საჭირო საქმეს და სწორ აქცენტებს ვაკეთებ. ბატონო. ამდენად და მაინტერესებს რატო არ ანტივაქსი? ამათი გაგებით, აი ძველი გაგებით, ახალით გასაგებია. ესენი რატომ მეძახიან? როცა მე ვკითხულობ, დამიდონ დოკუმენტები, როითხოვე რომ დადეწყაროები, დადონ წყაროები დოკუმენტები კვლევების, რას აკეთებს? ორსულებს რო მიერეკებიან, რომ მოდით, მოდით ეძახიან. სად არის კვლევები? სად ვინახა ორსულზე როგორ მოქმედებს? როგორ მოქმედებს ნაყოფზე და როგორ მოქმედებს შთამომავლობაზე? ამას ჭირდება შთამომავლობაზე გამოკვლევა, ჭირდება თუნდაც ცხოველებზე გაკეთებული 4-5 თაობა, ხომ არ დაიბადა სიმაყიჯეები და რა დაემართათ. ეხლა დაიდო კვლევები იმის შესახებ, რაც ყველასთვის ხელმისაწვდომია, რომ დედის ერთზით გადადის აი სპაიკ ცილები, ეხლა აპარატი არის RNA ვაქცინებზე და DNA ვაქცინებზე. არ არის გაკეთებული, რადგან ეს არის RNA ლაპარაკი ამაზე და არ არის ეს უბრალო ვაქცინები, აქ აუცილებელია იყოს ტოქსიკოკინეტიური გენეტიკური ვაქცინა. სად არის ეს? ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ორგანიზმში რომ მოხდება, სად მიდის და რას აკეთებს აი ეს? ვიცით, არ ვიცით. თუმცა დაიდო ერთეული კვლევები, რომელიც შეზღუდული არის გავრცელების მხრივ, რაც მისაზრდომი არის საკმაოდ ცოტა, მაგრამ უკვე არის, რომლებიც ამტკიცებენ იმას, რომ ის გადის ყველანაირ ჰემატოენცეფალურ ჯებირს, გადის პლაცენტარულ ჯებირს, ხვდება ნაყოფში, ხვდება ყველა ორგანოში და იქ იწვევს კუმულაციას, იქ გროვდება. გროვდება, აკუმულირდება. და შემდგომში რას გამოიწვევს ის? ეს კიდე კვლევის საგანია, იმიტომ არ ვიცით. თუმცა ისიც დაიდო უკვე და ოფიციალურ საიდებზე არის. საკმაოდ ბევრი შემთხვევები არის, უკვე აღწერილი 100-მდე შემთხვევა არის, როდესაც ბავშვი, ძუძუმწოვარა ბავშვი დაზიანდა დედის ასრის შემდეგ რძის მეშვეობით. სხვადასხვა სახის დაზიანებები არის აღწერილი. ეს ყველაფერი გასათვალისწინებელია და ბუნებრივია, რომ ებადება კითხვები, როცა ეს ყველაფერი ვიცი, ხო? ხა, რო იძახიან, რომ უნდებელია და მოდით აისერით, რის საფუძველზე ამბობენ ამას? ეხლა ამ შემთხვევაში, როცა გამოდიან ჟურნალისტები და ამბობენ, ძალიან ცუდია. მათ პასუხისგებლობა არ ეხსნებათ ამიდან, მაგრამ როცა ექიმები გამოდიან და იგივეს იმეორებენ, ეს უკვე ცოტა სხვა კვალიფიკაციას იღებს. მე არ მინდა რომ რაღაც უხეში სიტყვები ვიხმარო, მაგრამ ცოტა მეტად უნდა დაფიქრდნენ ალბათ, რას აკეთებენ, რომ ექიმის ჯერა ადამიანს. მაგრამ ნახეთ რას მივახციეთ, რომ მთელი შემოტევა არის ექიმებზე, იმიტომ რომ ექიმების ესეთი საქციელი, ეს კონფორმიზმი ესეთი, ან უცვლინარობა, ორი მომენტია, ხო? ვინც იცის და არ აღებს მას კონფორმიზმია, ვინც არ იცის და ისე გამოდის და უბრალოდ ენდობა ვიღაცის ავტორიტეტს, ნუ ეს უცოდინარობის გამოდება, რომ ამიდან უვისობათ. თუმცა ახალგაზრდათაობის ექიმებში უვისობასთანაც გვაქვს საქმე, იმიტომ მათ არ იციან არც ეპიდემიოლოგიის საწყისები და არც იმუნოლოგიის. აი აქ მინდა ასეთი რამ ვიტყოდეთ, რომ არიან ცოცხალი იმუნოლოგები, თუნდაც ბატონი ნოდარ გოგებაშვილი, რომელიც არის დამფუძნებელი იმუნოლოგიის და
ამირან გამრლიზი პედაგოგი, ასევე ჩემი პედაგოგი, მე მასთან კონსულტაციებს გავდივარ მუდმივად და სხვა იმუნოლოგებთან, რომლებიც არიან გაოცებულები, იმით და კითხულობენ, რომ ახალი ტიპის იმუნოლოგია შეიქმნა თუ რა ხდება, ხომ არაფერი გამოგვეპარაო. Იმუნოლოგიას თავისი კანონები აქვს და შენ რას გინდა ფული გადაიხადე, რას გინდა პოლიპოლებები შეუკვეთე და რას გინდა მოისყიდე ვინმე. Რა არის იმუნოლოგია? ეს არის მეცნიერება, რომელიც სწავლობს ადამიანის იმუნურ სისტემას და მის მასზე სხვადასხვა ფაქტორების გავლენას, მათ შორის ვაქცინების, ხო? და ის პასუხი ორგანიზმის ყოველთვის არის ერთნაირი, ხო ესეა? დარღვეულია ყველა პრინციპი იმუნოლოგიის, თუნდაც ის, რომ არ უნდა აიცრა, როდესაც არის ეპიდემია, ყველანაირი აცრა ჩერდება, მათ შორის სავალდებულო აცრებიც კი ჩერდება. რა თქმა უნდა. რატომ? იმიტომ, რომ ავხსნი ამას ორი სიტყვით, იმიტომ, რომ როდესაც ადამიანს აქვს არასპეციფიური იმუნიტეტი, ანუ იმუნიტეტი, რომელიც რეაგირებს ყველაფერზე და არის უნივერსალური. Ის ვირუსი მოვა, ბაქტერია მოვა, კოვიდი მოვა, გრიპის ვირუსით რომელი იქნება, ნიშნავს მნიშვნელობა არა. ის რეაგირებს იმ აგენტზე, იმ პათოგენზე, რომელიც იმ მომენტში მოვიდა. როდესაც ჩვენ უკეთებთ რაღაცაზე აცრას, კონკრეტულად ამ შემთხვევაში კოვიდის წინააღმდეგ აცრას, ის გამოიმუშავებს მხოლოდ სპეციფიურ იმუნიტეტს და მთელი მისი ყურადღება არის გადატანილი აი ამ სპეციფიური შექმნაზე, ანუ კოვიდის ვირუსთან ბრძოლაზე, არის მისა თამაში ამაზე. ამასობაში სხვა ვირუსები გულაობენ, მით უმეტეს სეზონი მოდის, ახლა გრიპების და პარაგრიპების მოვიდა უკვე და აქ არის. Да, როცა გვიანოსებენ, რომ მეხუთე ტალღა მოდის, რა ხდება? ამაზეა ლაბა, ტვინდემია, ზუსტად მაგითო გამოასხადა. მოდი გავაანალიზოთ, რა ხდება? ესე იგი, ადამიანი ხდება სხვა ვირუსების და ყველა პათოგენის მიმართ მოწყვლადი. კიდე პლუს გავითვალისწინოთ, ჩვენ ორგანიზმში არის 2.7 კილოგრამამდე პათოგენი. ვირუსების, მიკრობების, ჭიების და ასე პარაზიტების სახით, ხომ? შეიძლება ისინიც გააქტიურდნენ ამ დროს, როცა მხოლოდ ამისთან, ანუ შინაგანი ბალანსი ირღვევა. ჩვენ თუ დავდივარ ჯანმრთელები, ეს არ ნიშნავს, რომ ეს პათოგენები ჩვენ ორგანიზმში არ არის, ისინი არიან, უკვე არიან დაბალანსებული ერთმანეთთან რაღაც. თავისი კონდიციები მდინარეობს შიგნიდან და ბზოლას და ბზოლის ბალანსია, რაც გარეთ არის, შიგნით არის. და შენარჩუნებული არის ჩვენი ჰომეოსტაზის საშუალებით და ეს ყველაფერი იმუნური სისტემა ამას ამბალანსებს და ესე მაშობა. რატო არ მოხუც ადამიანს უფრო მოწყვლადები ხდებიან მოხუცები, იმიტომ რომ მათი იმუნიტეტი უკვე ვარდება და ეს პათოგენები უფრო წამოყოფენ თავს, ხო? აი თქვა ჰერპესი და ზოსტერი და ეს რატო ემართება? იმიტომ კი არის რაღაცა მოვიდა, იმიტომ რომ ის გააქტიურდება და აღარ ერევა. ამ შემთხვევაში როცა ეს გრიპები იწყება ახლა, იწყება რა? გრიპი მოდის, მით უმეტეს ავირუსი, რომელიც საკმაოდ აგრესიული არის ხოლმე, მოდის და ჩვენ ვრჩებით მისადმი მოწყვლად მდგომარეობაში. მოწყვლა დაუცველები მისადმი, არა? და გვემართება ეს გრიპი. ახლა მოიგონეს ახალი ტერმინი, ამიტომ ტვინდემია და დაილოცა ქართული ენა. და ბატონმა ამირან გამყრელიძემ არაჩვეულებრივი ტერმინი შემოიღო, ტვინდემია, რომელიც პირდაპირ ასახავს იმ სიტუაციას, რაც საქართველოში ხდება. ანუ ამდენი ტვინის გამორესხვის შედეგად ჩვენ მივიღებთ ტვინის დეფიციტის ეპიდემია, ანუ ტვინდემია. ტვინ გასაგებია ინგლისურად ეშხეს როგორც ორმაგი, შეტყუპებული ტყუპების პანდემია. Да ჩვენთან ეს არის ნამდვილად ძალიან სწორი, დიდი მადლობა ბატონ ამირანს, ტვინდამის მდგომარეობაში ვიმყოფებით. ეხლა რა შეიძლება შენ რო თქვი რაღაც მდგომარეობაში შესული საზოგადოება? იცი რა, აქ იმდა შიზოფრენიის მომენტი არ არის. შიზოფრენიას უფრო მაინც რაღაც ახასიათებს, უფრო მეტად ინტუიციის გაღვიძებას ახასიათებს, მეტი აგრესიულობა. აქ ცოტა სხვა ისაა. ჩვენ გვაქვს ავტომატური კონფორმიზმის მდგომარეობა. ყველას გონია რომ ეს არ შემეხება. ეს შემოფარგლის ის არის, ეს ფსიქოლოგიაში ეს ტერმინი არსებობს. ანუ უბრალო კონფორმიზმი კი არა, ავტომატური. თუმცა შენ კი ხედავ რაც ხდება, მაგრამ გონია რომ არ შეგეხება ეს. და აი ჩემი სხვისი ჭირიღობის ჩხირია, ხო, ვამბობენ დაახლოებით აი მდგომარეობა. ესეც არის შიზოფრენიასთან ერთად. ესეც არის. მაგრამ უფრო აი ეს ფორმა სოციალურად აი ეს ფორმა პრევალირებს, ესე ვთქვა და ნუ საოცარი შიშია, იმიტომ რომ წელიწად ნახევარი, მეორე წელიწადია იმყოფებით გამუდმებული სტრესის და ფსიქოლოგიური ტერორის და წნეხის მდგომარეობაში და ყოველდღე გვიანოსებენ აი ეს დღეები, მაგრამ კიდენ და გვიანოსებს, რომ ამას გიზამთ, იმას გიზამთ, ჩაკეტავ თუ არა ის რების უყველა 100% უნდა იყოს აცრილი და ასე შემდეგ, ხო? აი ხა მე მითხა ესეთი რამ კითხოს ოსო. აი ის ელემენტარულად რა კითხებსაც ვამ, ხო? სად არის კრევები ფერტილობაზე, ანუ მოქმედებს თუ არა უსილობაზე
შვილოსნო გაზეუკაცრავად მოქმედებს თუ არა ონკოლოგიური დაავადებების გააქტიურებაზე ან წარმოქმნებაზე, ანუ არი არის თუ არა კანცეროგენული, არის თუ არა ტერატოგენული და მუტაგენული, აი ეს კითხვები არა. Ამაზე პასუხი არ აქვს. არავინ არაფერი არ იცის. Დრო არ არის საკმარისი გასული, გასაგებია, მაგრამ თუ დრო არ არის გასული და არ ვიცით და ეს ვაქცინა არის ექსპერიმენტული, რასაც მე ვამბობდა, რჩება პირდაპირ უწერიათ ამათ. Თავიანთ ჯერ წარმოცა წარადგინეს ეს დოკუმენტაცია სალიცენზიოდ, უბრალოდ სალიცენზიოდ და საავტორიზაციოდ არ წარუდგენიათ. წარადგინეს დროებითი ნებართვისათვის, ეს სხვადასხვა რამეებია. Ის პირდაპირ უწერიათ, რომ 2023 წლის მაისამდე ისინი ვერ გაგვცემენ პასუხს მათ უსაფრთხოებაზე და ეფექტურობაზე, არა თუ ტერატოგენობაზე და მუტაგენობაზე, უსაფრთხოებაზე. უსაფრთხოებაზე. 23 წლის მაისი არ მოსულა ჯერ, მიუხედავად ამისა ფაიზერმა უკვე აიღო ავტორიზაცია, მიიღო, არა? უკვე რა მხელა დარღვევა, მაგრამ ხალხმა ეს არ იცის. ეს ვიცით მე შენ და რამდენიმე ადამიანმა. Да, აი ამას რომ ვამკისებ, სულ მიწერენ ფაქტჩეკერები და ბლოკავენ, იმიტომ რომ მე თურმე ვამბობ ტყუილს, რომ ეს არის ექსპერიმენტული ვაქცინა. აბა მოდი ვნახოთ, რას ამბობს მათი ექსპერტი. ბატონი ფხაკაძე. ბატონი ფხაკაძე, რა საინტერესოა, ეს ერთ-ერთი ისეთი ის არის. მე ანტივაქცერი ვარ. ის ექსპერტია. დიახ, ის ექსპერტია. როცა მე ამ დროს ექსპერტად ავჯდო საბჭო სხვათაშორის. ყველა ვაქცინები ასტაზენეკა ჩვენ ეს არის ექსპერიმენტული ვაქცინა. ექსპერიმენტული ნიშნავს რა, რომ ბოლომდე ჩვენ ვატარა რაღაცა იქ არ არის ესეთ და შენ ექსპერიმენტულ ვაქცინაზე ვერს დააძალებ, კანონით ისჯება სხვათაშორის და შენ ვერც მოუწოდებ და კიდე ფულის მიცემა, საერთოდ ბიოეთიკა რა არის, რომ შენ უნდა აუხსნა, რომ ჩვენ ბატონო ეს არის ექსპერიმენტი, ეს არის ეს ქვეყანაში იწება ნოემბერში ჩინური ვაქცინებით ვაქცინირებულების კოვიდ აფეთქება. ყველა ვაქცინები ასტაზენეკა ჩვენ ეს არის ხალხის მტერი და ბნელი და მკვლელი და რას არ მოგვეძახიან ანტივაქსერებს, თუნდაც ანტივაქსერი და ის ექსპერტი, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ის ბილ გეიცის დაქვემდებარებაში მუშაობს და ხელფას იღებს ძალიან დიდს და მე ამას ვაკეთებ მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ენთუზიაზმით და არანაირი მოგება აქედან არ მაქვს, ხო, პირიქით. ყველაფერი დავკეტე, ყველაფერი გავაჩერე, ყველაფერი გავაუქმე. მიღება კი არა, ტელეფონზე რომ პასუხფიქას კი ფრთხილათა ვარ, იმიტომ რომ იქა ჩასაფრებულები არიან, რამე აბარ არჩევას მიცემ ადამიანს. და იმასე გადაობენ, ადამიანს ვეუბნები, რომ იცი რა, ბროწეულის წვენი მიიღე კოვიდისგან კარგად იცავს, რაც კვლევებმა აჩვენა ამერიკელებმა. ხოღნოშოს კომპოტი დალიე ბევრი და იურიანი ჩაი და ამაზე გადაობენ. და იმის იქით რჩევებს ვერ ვიძლევი. მე თუნდაც რომ ვთქვა, პარაცეტამოლი მიიღე, შეიძლება დამიჭირო, იმიტომ ჩასაფრებულები არიან, ხო? კი ბატონო. მე თქვია რომ უფლება არ აქვს და პროტოკოლი დაარღვიე. Ну, მაგ თავიანთი პრეროგატივაა. მაგრამ აბატონო, მათი ექსპერტი ამბობს იგივეს. ეხლა რატო იმალება, რომ ეს ვაქცინა არის ექსპერიმენტული? ყველა ვაქცინაზე ელაპარაკი. იმიტომ რომ როდესაც ექსპერიმენტი ტარდება ადამიანზე, მას იცავს ხელშეკრულება, რომელიც უნდა იყოს დადებული ექსპერიმენტატორსა და ამ ადამიანს შორის. ანუ ის არის გამოსაცდელი კურდღლის ვარიანტში, ხო? და მას უნდა ქონდეს ხელშეკრულება, რომ რამე თუ მოუვა, ვინ დაისავს, ვინ უმკურნალებს, რა კომპენსაციას მიიღებს. გარდაცვალების შემთხვევაში მისი ოჯახის მიმართ რაკმედებები იქნება და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ძალიან ძვირი დაჟდება. გაცილებით მარტივი არის ის, რომ ეს გამოაცხადო არა ექსპერიმენტულად, მაგრამ ხომ ისინი როეს დაჟადია, აქ ნიურნბერგის კოდექსი სპეციალურად მაგისთვის არის შექმნილი, რომ ას ფაშისტებმა გააკეთეს და ექსპერიმენტები ატარეს აი საკონცენტრაციო ბანაკებში, იგივე არ გამეორდეს ოდესმე კაცობრიობაში და ეხლა ეს მეორდება მასშტაბურად 7 მილიარდ ადამიანზე, ხო, თუ 7-ზე მეტი. კი, კი, 7-ზე 8-მდე არის. 8-მდე, ანუ მასიურად და ნუ შეიძლება. დედამიწაზე. დედამიწაზე, ანუ ყველაზე, ხო? კაცობრიობას უტარებენ ექსპერიმენტს. ექსპერიმენტს. გენურ თერაპიას. გენურ თერაპიას. ეს კიდე სხვა თემა როს არის გენურ თერაპია. როცა არაფერი ცნობილი არ არის. ამიტომ არ ვერ გეოვნებიან პირდაპირ, ეს იყოს ძალდაწანებითი და იყოს იზოლებითი და სავალდებულო, იმიტომ რომ ათასნაირი ხრიკებით ხან ლატარიას თამაშობენ, ნაგერ ხან სამსახურებიდან მოხსნით ემუქრებიან ადამიანებს და უამრავ რაღაცას იგონებენ, ხო?
აი ეხლა უკვე გადაწყვიტეს, უკვე დაიწყო ესეთი პრო კაცრ ზომებზე საუბარი. ხის ზომებზე გავსერბიან კონტრა და ეს სწორედ ფაუჩისთან და SDS-ის სხვა წარმომადგენელ შეხვედრის მერე დაიწყეს. რა თქმა უნდა, ფაუჩმა უზარმაზარი ფული გააკეთა ამაზე და მას ამეცნიერო ისიც აქ, რა თქმა უნდა, აქ ინტერესის, რომ აბა რა გამოვა სხვადასხვა ვაქცინები, როგორ რეაქციას მიცემენ. მიუხედავად იმისა, რომ მათ არ ისინი, რომელი ვაქცინა რამდენხანს იმუშავებს. აგერ იგივე ფაკაზე ამბობთ, რომ ჩინური ვაქცინა ეს არის წყალი, გინდა იკეთებია, გინდა რაო და. ეხლა ნახეთ რა ხდება, ყველას მიუხედავად იმისა, რა აქვს მანამდე გააკეთებული, ბუსტერის სახით უნდა გააკეთდეს თუმცა ფაიზერი. რატომ? იმიტომ, ფაიზერი არის ყველაზე აგრესიული გენური ინჟინერიით ჩარევა ადამიანის ორგანიზმში, ხო? და ის დამტკიცებულია მიკრობიოლოგებმა, ვირუსოლოგებმა, ყველამ ისინი, რომ ეს RNA ვაქცინა მოქმედებს ადამიანის DNA-ზე. აი როგორი მოქმედებს და რა ინფორმაცია შეიყვანენ? ეს გენომის მართვის ოპერაციული სისტემა უწოდა და ახლობებით ეგრეა და არამედა შეიძლება. ბილ გეიცმა უწოდა. თვითონ ბილ გეიცმა, კი ბატონო. წარმოიდგინეთ გენომის მართვის, ადამიანის გენომის მართვის ოპერაციული სისტემა. კი ბატონო, ადამიანის გენომის რედაქტირების კანონ პროექტი განეხილება რამდენიმე დღეში, თუ არ ვსდები 23 რიცხვში, სადა ვატიკანში. და ის დოკუმენტი, რაც დაიდო 12 ივლისს, და მე მაქვს ეს დოკუმენტი და გაზიარებული სხვათა შორის Facebook-ზე ზავდა, იქ არის აი ამ პროცესის მართვის ინსტრუქცია, რომელიც უკვე შემოვაგდეს 12 ივლისს, წარმოიდგინე. მაგრამ დიდი აჟიოტაჟი არ მოყოლია, ჩვენთან სიჩუმე ამის შესახებ. ჩვენთან ბევრამეზეა სიჩუმე. სამეცნიერო წრეებში, არა, მასაში სუცხოეჩის ნაკლებად ისინი ანუ ვერ ხვდები, ვერ უკავშირებენ ამას. ანუ წდომადი რთული დოკუმენტია ცოტა და დიდია, ის მოკლე რაც არის, რაღაც უფრო სამფურცლიანი, ის ისეთი არა, ძალიან ზოგადია და იმის უკვე არ ასდგას. როცა წავიკითხე, ნუ არ ვიცი, სკები ამ ეს დოკუმენტებია, მაგრამ შეგვიძლია ვისაუბროთ, უმრავი დოკუმენტები ქვეყნდება გასაოცარ ტრანსგუმანიზმს. იქ წერია იმ იმაში, ხო, ტრანსგუმანიზმთან არის კავშირი. იქ წერია იმ დოკუმენტში, რომ ეს ყველაფერი ხდება ეკლესიის მსახურებთან შეთანხმებით და მენიშნა, რომ ვატიკანში იქნება წარდგენა. ხო, როდეს იყო, რომ სამეცნიერო დოკუმენტები ან კანონ პროექტები ღებოდა წარდგენა ვატიკანში. აქ რაღაცა სხვა რაღაცებთან გვაქვს საქმე, ხო? მე ისე რა, მე უკვე იმასაც ვფიქრობ, რომ როგორ გადარჩეთ ამ ყველაფერს, თუნდაც აი მე ჩემი ოჯახი და შენ და ნუ აი ეს ვისაც გვესმის რაღაცა. იმიტომ ამის საშუალებასაც გვიკეტავენ უკვე. აქ არ არის ლაპარაკი ალტრუიზმზე და ვიღაცის გადარჩენაზე. ნუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ როგორ დაუსხლტეთ ამას ყველაფერს და ნახე, სიტყვა დაუსხლტა, რატო ვიხმარე, შემთხვევით არ მიხმარია. ესენი რომ ამბობენ ახლა, რომ აბა ლამბდა და მიაო და ეფსილონი და უკვე მიეროგლიფებზე გადავლენ ჩინურზე მალე, სხვადასხვა ვირუსები წარმოიქმნება, რეალურად რა ხდება? ეს ვირუსი განიცდის მუტაციას, ამ აცრების შედეგად წარმოიქმნება ახალი შტამები ან ახალი ნაირსახეობები, ხო? რატომ? გვეუბნებიან, რომ კი, აცრილი, თავიდან გვეუბნებოდნენ, რომ აცრილს არ დაემართება, მაგრამ ახლა გვეუბნებიან, რომ მაინც დაემართება, იმიტომ რომ ვირუსი დაუსხლტა იმ ანტისხეულებს, და იმუნო ბარიერს დაუსხლტა. ანუ მან მუტაცია განიცადა და გახდა იმ ორგანიზმში, რომელშიც მას დახვდა ეს აცრილი ადამიანის აცრის შედეგი იმ ადამიანში, ის ანტისხეულები. ის მას დაუსხლტა. ანუ განიცადა მუტაცია, კი არ გაიქცა სადღაცა. მუტაცია განიცადა ამას. ნუ ეს ცნობილი ფენომენია, ხო, არაპროფესიონალებმა გაიგეს უკვე, რომ ასე იგი ის იყენებს მერე შემდეგ როგორც სატრანსპორტო საშუალებას. ანუ რა შობა ეს ამინომჟავების წყობას შეცვლის და სხვა წასვლა არ უნდა, არსად არ გარბის, მაგრამ უკვე იმის გარო გადმოგედება ეს გაცილებით აგრესიულია, ამიტომ მე ანტისხეულით გაძლიერებული ინფექცია. ეს ხო? ეს კიდე სხვა არის, ეს არის არ შეიძლება ამბობ, ანტისხეულით გაძლიერებული დაავადება. ADE ეს არის ის, რაც ემართება თვითონ ადამიანს, მის ორგანიზმში რაც ხდება. მის ორგანიზმში რო შეხვდება, ესე იგი, ეს ანტისხეულები, რომელიც არის, მოდის ეს ვირუსი, ეს კორონას ახასიათებს, კორონების მთელ ოჯახს ახასიათებს, მარტო COVID-ის იმას არა. და ესეთი, ესე თქვა, როგორც იმნაზე ამბობ, ძალიან ჭკვიანი ვირუსია და მართლა ესეა, ძალიან ეშმაკია. და რასაკეთებს, იცი, ის ესე თქვა, დაითრევს. აი
antisheulebs, რომლებიც ჰქონდა ებრძოლონ. Ორნაირი antisheulebi არის აქტიური და პასიური, ხო? აი თუ ეს პასიური, ესეც ზარმაცი, ესე ვთქვათ, antisheulebi არის უფრო მეტი ვიდრე ეს აქტიური მებრძოლები და ეს ზოგ ორგანიზმში ხდება, ესე ზოგში არა. თუ კი ეს აქტიურები არის მეტი ის ჩვეულებრივად გადაიტანს და კარგი შედეგი ექნება, მაგრამ თუ ეს პასიურები და ზარმაცები, ანუ მოღალატეები მეტია, ესენი შეუერთდებიან, ესე დაინტერესებს. შედიან უჯრედში. შევარდ უჯრედში. ანუ ტროიას ცხენის ფენომენი ხდება. ეს არის ეიდი ფენომენი და ძალიან საინტერესოა, როცა ამის შესახებ გაშმობ, ხომ ამის შესახებ, მაგრამ ძალიან კარგად აღწერა და გაშიფრა კანდელაკმა. კანდელაკმა გიორგიმ, თან პროფესიონალია, ძალიან კარგი სამედიცინო ენაზე დაწერა და მე ვნახე ოპონირება რო გაუკეთეს. Ну, საოცრება. წერენ რომ არ არსებობს. Თან ექიმები უცხოეთიდან მოძღრავენ. ჯერ ნუ დონე უნდა ნახონ თავიანთი და კანდელაკის სოდნის და გარკვეულობის და მე რასაცა დაფიქრდნენ ის უწევენ ოპონირებას. მე მჩხიბავს მეძახიან იგივე ხალბატონები, მაგრამ ну, კარგი, მე არავა თქვა. პარტიის ხას ატარებენ რა, ჩვეულებრივია, 37 წელია რა, მაგათთვის ისევე რა. კი ბატონო. პარტიის ხას ატარებენ. რაღაცა, ესე იგი, აბსოლუტურად თან ისეთი გასაოცარი არაკომპეტენტურობა ახლა მე აი გასაოცარი ესე იგი ერთმანეთში ურევენ წმინდა პროფესიონალურ და ტექნიკურ ტერმინებს და განწყობას რაც აბსოლუტურად დაუშვებელია ხო განწყობას და აგრესიას რაც აბსოლუტურად დაუშვებელია სამეცნიერო კამათის დროს აბსოლუტურად მაგრამ თუმცა ასეც აკეთებს ეს იგივეა ხა მე მაგალითად ხო ჩემი ცოდნის დონის მიუხედავად და მიუხედავად იმისა რომ ძალიან ჩავღმავდი ამ ყველაფერში და იდეალურად გავერკვიე და საოცარი ისინი მყავს კონსულტანტები რომლებთანაც კიდევ ამოწმე ყველა ჩემ განაცხადს და ყველა ჩემ სიტყვას ეს როგორც ყველა დეტალს რომ რამე არ შემეშალოს იქნებ რამე ვერ გავიგო ეს მარტო საქართველოსი არა მსოფლიო მასშტაბით მაქვს მე კონტაქტები და ესენი როცა ხელაღებით გიორგი კანდელაკს აი ესე სისულელით რითი პასუხობენ რომ ეს არ არსებობს ეს ფენომენი გადამოწდა და არ არსებობს ჯერ ერთი რას ქვია გადამოწდა ინ გადამოწდა დაწერა და მიმწესე რომ არ არსებობს ამდენი წელი 1928 წლიდან არსებობდა და დღეს არა რას ეუბნება პარტია ესე იგი თქვენს ამბობს ამას ეუბნებიან კაცო მე ეს კითხვა დავსვი იმედზე ვიყავი მიწვეული რომ მე ესე ვთქვა გამებანძებიეთ და იქ იყო ესეთი იმ ხარიდან ბერძნის წარმომადგენლობა და ვერცეთმა რომ ამ კითხვაზე პასუხი ვერ დასვა ბოლოს მაია გოთუას დავსვი და ვთხოვე რომ მაია როგორ გადაიჭრა ეს ფენომენი რო თავაზობთ ამ ვაქცინებს აი ამ ფენომენს რა უყავით ხო მაი ამას ვერ მიპასუხა არ არსებობს ამ ფენომენზე პასუხი არ არსებობს მარტივია ეს როდის გამითარდება არავინ არ ის ეს შეიძლება ძალიან სწრაფად გამითარდეს შეიძლება 6 თვის მერე გამითარდეს გაშნი ადამიანს როდის შეხვდება ეს ისა ეს კორონა ანუ ვულგარული ინფექცია მაშინ და დაემართება ეს უკვე ასრილი არის ანტისხეულები უნდა იყოს უკვე მისხეულში და შემდეგ როცა ეს დაემართება და არის კიდევ ერთი მომენტი რომ იტალიელი ექიმები კორონა რომ დაიწყო გახსოვთ თქვენ ეს პანდემია პირველი რა იყო იტალიაში ეს მსხვერპლი აი ამ აცეიმაში მოხუცებულთა სახლებში ხო რა მოხდა მე ხა კონტაქტი მაქვს იმასთან და საკმაოდ დიდი ჯგუფი დაწრე არის ხო ერთმანეს უზიადოთ ექიმები ესე კი არ ვიზიარებთ სახლში გამოკეთებული ფეისბუქში მარტო და ისინი დღემდე ამბობენ მაშინვე თქვენს და დღემდე ამბობენ რომ ის ადამიანები ვინც დაიხოცნენ იყვნენ ახალი შედარებით რამდენიმე თვის წინ აცრილები გრიპზე და პნევმონიაზე. აი ეს ორი ასრა ხომდა გაკეთებული და რომ აი ის ანტისხეულები, რაც მა დახვდა კორონას გრიპზე და პნევმოკოკზე გამომუშავებული, იმ ანტისხეულებმა მოხდეს აი ეს ფენომენი. გაძლიერების ეფექტი მიიცეს. გაძლიერების ეფექტი. ანუ ჯვარედინ რაღაც არის იმუნოლოგიაში, ჯვარედინ რაღაც რეაქციები სხვადასხვა და ეს უნდა იყოს შესწავლილი. და დღეს როცა მე მეუნებიან რომ აბა მოდით ახლა თვინდემია გვაქვს და ამიტომ აი ცერით ორივე პლავში ორი კლავიში და მეორეს. კი, ორი კლავიში. ერთდროულად და აი წერით, ეს შესწავლილი არ არის, როგორ მოქმედებს ეს ვაქცინა გრიპის ვაქცინასთან. თუმცა მე ზოგადად გრიპის ვაქცინაციის წინააღმდეგი ვარ და ამას არ მომწონს. რა თქმა უნდა, წლების განმავლობაში გამოდივარ ამის წინააღმდეგ, მაგრამ ну, ვისაც უნდა აისრას, ახლა მე ჩემასაც გამოვთქვა, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ. იმისი რომ ეს გაკეთეს ერთდროულად. ერთდროულად კი არა. და აი ამან გამოაოცა თუ არსებია ამირანის ის იყო რომელი ხაცის მე მგონი ამირანის განაცხადი რომ ან გაიკეთეთ ერთდროულად ან თუ ვერ ვერ მოასწარეთ ერთდროულად მაშინ გაიკეთეთ ორი კვირის შემდეგ გრიპის ვაქცინაცია კოვიდიდან ორი კვირა უნდა იყოს გასული აი აქ ლოგიკა ვერ გავიგე რატო ორი კვირა რას ნიშნავს ეს ორი კვირა ორი კვირაში იწყება ინტენსიური გამოყოფა ანტისხეულების ასრის მერე ხო კოვიდ ასრის მერე და ამ დროს უნდა გააკეთო შენ გრიპისაცა ის გამოგებარია ნუ ეს ალბათ იმ ახალი იმუნოლოგიის
თეორიის ის არის მიღწევა არის, რომელსაც ეგენი უწევენ პროპაგანდას და მე ამირანის გამყრელიძის მარკის იმუნოლოგია. ხო და არა, ის გამყრელიძის მარკის ბორჯომული არის. იგივე მისი მასწავლებლები, რომლებიც ცოცხლები არიან, იგივე ნოდარ გოგებაშვილი. გაუგნებულია რომ ველაპარაკებს. რატო ნოდარ, რატომ არ გამოდის პროაქტიურად მან ეტყობა ასაკში. რატო ნოდარეს ისი რა, ცოტა უჭირს ლაპარაკი სიარული ამ სართულებზე ამოსვლა. ნუ მისი წერილი დავიკითხე უბრალოდ, იქნებ დაწეროს მაინც რა, უწოდოს ამათ რომ მართლა შეწყვეტონ ეს. ისი რამდენჯერ იყო შარშანაც იყო, ჩემ გადაცემაშიც იყო შარშან თავისუფალ არც რამდენიმე გადაცემაა იყო Facebook-ზეც არა? არ ესმით. არა, არ უნდა გაგება და იმიტომ არ ესმით. სწორედ მაგითო მეგრძვიან მე. იმიტომ მეგრძვიან, რომ ესეთი კონსულტანტები მყავს და იმ ადამიანების აზრს ვა და გადადიან პირად შეურა წყოფაზე. და გადმოდიან პირად აბსოლუტურად უბირსად. აბსოლუტურად და იმას მიწოდება როგორი საყურე მეკეთა. იმიტომ რაშუაში ეს ამასთან დაბა. ხო, ნუ შინაარსობრივად ვერ მიკეთებენ ოპონირებს გარდა იმისა, რომ ისულელებს არსო, ნუ ამბობსო. მაგრამ რა არის აფსიშული და ამაზენია ეს ყველაფერი ძალიან ძიმეთი მე ძალიან ძიმეთი ისე ამაზენი მე კომპენსინება ხოლმე ისე ამათ ოპონირებაზე გამგებია არა სასაცილო თავისთავად არის ძინა სასაცილო უბრალოდ სასაცილო დასაწყისში თქვი სასაცილო იქნებოდა სატირალიო არის რომ არ ეყოს აი ესეთი მოწოდა და ძალიან კარგი სიახლეს გეტყვი ძალიან კარგი არა ნუ იმის დამამტკიცებელს რომ მე რასაც ვამბობ არ არის ჰაერიდან მოტანილი გახსოვს მე ვამბობდი იმას რომ PCR ტესტებს ძალიან დიდი სტომილება აქვს და ეს არ არის გამოგონილი იმისათვის რომ დასვას დიაგნოზი რესპირატორული გააკეთოს იმისი რა ქვია COVID-ისა ხო და მე მგონი წინაგადასემაში ვახსენეთ კიდევა ჩვენ რომ A და A ტიპის გრიპის ვაქცინას და იმას ვერ არჩევს რა ხო ცნობილი ეს კლებებია 2021 წლის 21 ივლის CDC ანუ ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრმა გამოსცა პროტოკოლი ახალი რომ 1 იანვრიდან უნდა შეწყდეს PCR-ის გამოყენება თურმე COVID-ის ტესტირებისათვის და უნდა ესე იგი ახლა ხდება შემოშავება სხვა ტესტის რომელიც გაარჩევს PCR იმას COVID-ის ატიპის ვირუსისანა ვინ იყო მართალი და ეს მოხდა იმის მერე როდესაც უამრავმა ორგანიზაციამ ხილება მოხდა და იმის გამო ხილება მოხდა საჩივრები მოხდა უამრავში და ეთხოვენ მათ არ ვიცი დასჯას და მე მგონი დახრეტასაც ეთქვა. აა დახრეტა ელექტრონულ სკამის ეთქვა და ეს თავიდანვე ხო ცნობილი იყო. სინამდვილეში მთელი ეს პოტყოლე. რა თლიანად ეს ყველაფერი იყო ორ რამეზე აგებული. ეს არის პირველი PCR ტესტირებაზე და მეორე უსიმპტომო ავადმყოფის ცნებაზე. რაც არ არსებობს. ასე არის, არც უსიმპტომო ავადმყოფი არსებობს, ანუ უსიმპტომო ავადმყოფო მიცა საშუალება ამ ცნების შემოტანა, მიცა საშუალება ამ ავტორებს, ესე იგი, დედამიწაზე სრული კონტროლის დამყარების ინსტრუმენტი მოეპოვებინათ. იმიტომ რომ ადამიანებს, ესე იგი, ყველა ადამიანი საფრთხეს წარმოადგენს. შეიძლება ის დაიჭირო და აპატიმრო, შეკეთო როგორც მთელი ავსტრალია ქვეყნები დაკეტეს, იმიტომ რომ საფრთხეს წარმოადგენს. მართალია, რა ხარ ავთმანა საფრთხეა, ყველა ადამიანი ერთმანეთისთვის საფრთხეს წარმოადგენს და ამიტომ სახელმწიფომ თუ ვიღაცამ უნდა დაიცვას ის, ეს ერთი. აუცილებლად. და მეორე, საფრთხეს რო წარმოადგენს, ეს დგინდება PCR ტესტირებით. PCR ტესტირება კიდე რასაკეთებს? გენეტიკურ მასალას იღებს იმ ადგილიდან და რამდენ ამპლიფიკაციასაც გააკეთებ, დაუშვა თუ გააკეთებ 51 ამპლიფიკაციას, ანუ გამრავლების ციკლებია სპეციალური, რომ ასე აღარ შე ანუ ასე შემთხვევაში ყველას და რა ვისაც გინდა, ანუ რიცხვებზეა, როგორც აი სათამაშო აპარატებშია. ანუ რამდენსაც გააკეთებ 30. გიგება გააკეთებ 30. იმიტომ უწოდა იმ კერი მილისმა, რომელსაც 1988 წელს მიწეს ნობელის პრემია იმისთვის, რომ შეიმუშავა ეს PCR ტესტის ტექნოლოგია, რომელიც მან შეიმუშავა კიბოს ადრეული სტადიის დიაგნოსტირებისთვის. და თქვა თვითონ სული მეორებდა და ფაუჩის უწოდებდა თაღლიც და მოიმოითხოვდა მის ესე იგი დაჭერას და სამი თვით ადრე ესე იგი ამ პანდემიის გამოცხადებამდე საიდუ გაუგოვითარებაში გაუგოვიზებების გამო დაიღუპა უწოდებდა თაღლიც უწოდებდა რომ შენ ეს არ არის მეცნიერიო ამას საერთოდ ლაბორატორიაში არ უმუშავე ეს არის ჩვეულებრივი არამზადო დამნაშავე არაფრით არ შეიძლება ამის გაკეთება მაგრამ ახლა ჩვენმა ამ ჩვენმა საოცარმა ეპიდემიოლოგებმა ხო უფრო მეტი იციან განსაკუთრებით ცერცვაზე გააქტიურდა ვიდრე ამის გამომგონებელმა ყველას გასაოცარი რა არის ეგ დროსტენმა გააკეთა გერმანიაში ხო გამოაცხადა ეს ოქროს ტესტად ხო არა მე რას ვამბობ რომ ჩვენთან ხო და იმათაც ხო გამოაცხადა ამათმა ხო მეტი იციან და გასაოცარი რა არის გაცო
როეუბნები ამას, შენ როგორ შეიძლება ამაზე ამბობდე, რომ ეს არ არის ტყუილი, როცა ამის გამომგონებელმა თქვა თვითონ ეს და ამის არსებობს უამრავი ვიდეო და ეს რა ქვია, აუდიო მტკიცებულება, ხო? ეს ჩვენ ხვალ მოგვიგონია. ამ რამეზე ეყრდნობა მთლიან მთელი ეს RNM ვაქცინების პლატფორმა მის გამოიგონა, ხო? ის ადამიანი ამბობს, რომ სასწრაფოდ კივი, სასწრაფოდ შეწყვიტეთ ვაქცინაცია, იმიტომ რომ არ გაამართლა, იმიტომ რომ RNM ვაქცინები მოქმედებს ადამიანის DNA-ში. ეს ვინ შეიმუშავა? ვინ შეიმუშავა თვითონ ის ამბობს. არა, შეიმუშავებია, ვაგებებს ფაქტჩეკერები დაგეწენა ხა, ჩვენ როგორ დაგვარდებენ ამ ბანკს. არ ამბობს ეგეთ არაფერს ეგეთ. არა, არ ამბობს, ვაგებებს თვითონ უსმენ ესე იდე იტყუებაო. ანუ თვითონ ვინც გამოიგონა, თურმე ის იტყუება რა, ეს თურმე არ იტყუება. იმან არ იცის კაცო, იმან რა იცის. იმან რა იცის ხო? ამან იცის. ამ ამათმა ყველაფერი იციან რას მას ლაპარაკობ. ეხა საქმეშიც აი ეს მუტაციები რო განიცადა ამა, ხო? ისე იგი ფაქტიურად რა ხდება? Ну, დავანებო თავი იმას, მუშაობს თუ არ მუშაობს ეს ვაქცინები საერთოდ და როგორ მუშაობს. ხო, არის მეორე მომენტი. თქვათ იმუშავა ჩინურ ვარიანტზე, ხო? ანუ პირველადე ამას ქვია უხანის სტამე, ხო? ვირუსი. ჩაინა ვირუს რო ეძახდა ესე. ტრამპი ხო, ჩაინა ვირუს, ხო? კი ბატონო. ესე ზოგი კომუნისტურს ეძახს რატომღაც. ხო. ესე ჩაინა ვირუსზე იმოქმედა, იმუშავა. ის აღარ არის, განიცადა მუტაციები, ხო და აღმოჩნდა რომ არც ერთზე თუ ამბობდნენ 90%-იაო, მერე დავიდნენ 43-ზე და ნუ ეხა აღმოჩნდა რომ უკვე ხდება რეზისტენტული მეების მიღება. შტამების. წარმოქმნა. ვაქცინისადმი რეზისტენტურის, ხო? Ну, ამბობენ რომ ჯერ კიდე არ არის, მაგრამ ეხლა ამბობენ იმას, რომ აი დაუძრა, დაუსხუტა ესეთი ვირუსები. დატყუპდა. დატყარა, დატყუპდა. დაუძრა, დაუსხუტა, იმიტომ რომ სხვა შტამია, როგორ ადგენთ ამ შტამებსო, ხო კითხეს იმას, რა ქვია, გამრუელდეს და PCR ტესტირებით ვადგენო. PCR ტესტირების შტამებს ადგეს თურმე იმის გან. ეს სხვა ფუნქცია ამ შემთხვევაში, მგონი ამას შეხედული არც არის. იმას ხარ. წარმოიდგა ის რო ყავს ის ქალბატონი, იმან მე მიხვდა რომ ეს რაღაც ისეთი თქვა რომ საერთოდ და საერთოდ ტესტებში იყო და ის მე გადაიტანა ყურადღება. თუ უყურეთ ხო? PCR ტესტები თუ ადგეთ რომელი შტამია? კი, დროშებიდან ესენი ხო ჯგუფი. ხო. აი ეს თქვა ხა კაცმა პირდაპირ როგორ და PCR ტესტები თუ ადგენთო? თუ მე PCR ტესტებით ადგენენ ესე იგი რომელი შტამია? რომელი შტამია არის? Ну, ეს ხალხისთვის ესე ჟღერს, სხვა სხვა ტესტი არ აქვს და ბარაკნა. მოკეთ ფაქტი ის არის, რომ ეს ვაქცინები უკვე აღარ მუშაობს. და მე რო ამას ვამბობ, ლამის ჩამქოლონ ვარ ანტივაქსი, ხო? და კითხვა იმადება, თუ ამ შტამებზე არ მუშაობს, თუ როგორც თვითონ ამბობენ, ვერ გიცავს დაავადებისგან მაინც გახდები ავად. თუ მაინც მოხდები საავადმყოფოში, თუ მაინც ხარ გადამტანი და რაც თავარია ჯაჭვი ამითი არ წდება და შენ მოქალაქეობრივი უმას ვალს ვერასრულებ, რითაც ამოლებენ ხალხს და ეხა წარწერები გაჩნდა რომ აიცერი სხვისთვის თუ აიცერი ჩემთვის ავტობუსზე ჩემ გამო და მოძღურებიც კი გამოჩნდნენ. მე გამოჩნდნენ მოძღურები. სიყვარულის აქტია ეს პაპმა თქვა სხვათაშორის. მე ილარიონმა რუსეთის RPCS იმან რა ქვია საზოგადოებრივი ურთიერთობის იმან რა ქვია წარმომადგენელმა მეუფე ილარიონმა რუსმა ესე იგი მაგანაც ეგ თქვა რომ ეს მონანიე სინანულის ჩემთან მონანიე მოდიანო მარაიცრენო და ეს გადაიმეორე ფაქტურად იმის ფრანცისკის ის ზუსტად ტერმინი და მეორე იმეორებს სხვათაშორის აბსოლუტურად უაზროდ აბსურდია უაზროდ და ახლა თან ყველაზე სასაცილო კიდე ერთხელ ვამბობ ტრაგიკომიკური ისაა რომ ისინი ვინც თავიდანვე ხადაგებდნენ რომ ყველა შემთხვევაში ესე იგი უნდა ავიცრათ ასე შემდეგ აი შეიქმნება რაღაც პენა რაღაც ტერმინებს ხო ხმარობდნენ და აშინებდნენ ახლა დღეს გამოდიან და იძახიან ზუსტად იმას რასაც თავიდანვე ჩვენ ვამბობდით ხო თავიდანვე ჩვენ ჩაგვქოლეს და აგერ აგერ ახლა აგერ აგერ მოусმინოთ რას ამბობს ახლა პატივცემული კვლავ ესე იგი ხაკაძე ამასთან და ავტორიტეტული ექსპერტი ხო გაეროს რაღაცის რა ხო ჯერას ამბობდა და მე რას ამბობს ბილ გეიტსის მიერ შექმნილი ორგანიზაცია გავის ბორდის წევრია ხო კი ბატონო და მრჩეველი არის გაეროს რაღაცა კი ბატონო კი ბატონო გამუტანდა ის ვირუსი კი ბატონო სათულენაზე მართლა საოცარი სიმბოლიკებია ვაგიმის წევრიც იყო ბორდის წევრი LGBT ის თბილისი პრაიდის ბორდის ო გამუტანდა ის ვირუსი კი ბატონო ის ვირუსი რო გამუტანდა შეიცვალა და გახდა სხვანაირი.
და შენი AstraZeneca, ჩემ ბატონო და შენი Pfizer-ი და შენი დანარჩენი ეს ვაქცინები არ მუშაობენ ამ ვირუსის საწინააღმდეგოდ. აჰა, აგერ კიდევ ერთი ბატონო, კიდევ აჰა. ახლა რა უნდა ვთქვათ? აი რას ამბობდა ეს კაცი? ცულ რაღაც არ ვიცი, გასხოვებულს ჩემგან ამბობს რამე ეს. ხო, მე ვსვამ კითხვას, რომ თუ არაფერს არ გვაძლევს, რატო უნდა ავისრათ მაინც? არის გამარკვიონ. ლოგიკა ჩართონ და მიპასუხონ ამაზე. ლოგიკა არ არის და რაც მეტად არ არის, ლოგიკა მეტად გადადიან ძალადობაზე. ამაში ესაა. ამაში ესაა, გადადიან ძალადობაზე, ისი რა არის ხა? მე არ შეთქულების თეორიის მომხრე ვარ და არაფერი ვარ ექიმი, რომელსაც მაქვს ტვინი იმისათვის, რომ ვიაზროვნო, მაქვს ცოდნა იმისთვის, რომ შევისწავლო და გავაანალიზო და მაქვს სინდისი იმისათვის, რომ ადამიანებს უთხრა ის, რაც მე აღმოვაჩინე და დავსვა ეს კითხვები, ანუ დავისვა ადამიანები და მაქვს ამის მოთხოვნილება და სურვილი, ხო? იგივე ჩემი შვილები და შვილიშვილები და ჩემი გარემოცვა. და ნახე, უკვე მეც კი მეპარება რაღაცეებში ეჭვი, რა ხდება სოსო? რატო არის ასეთი ძალდატანება? ჯერ გითხრეს რა 40% აიზერდ, მე 60, ახლა 80, 85, ახლა 100-ზე ავიდნენ და გვეუბნებიან რომ მოხუცი ადამიანები, მოხუცი რა იყო? ხანდაზმული ადამიანები 60 წელს ზევით უნდა ყველა აისრას 100%-ით, ეს დაანოცდა უკვე, რომ იქნება ესეთი ისა. ახლა მე შენ მინდა აი წარმოვიდგინოთ რომ შენ ხარ 60 წელს ზევით, მეცე რომ თუ ახალგაზრდა ხარ და ჯერ თინეიჯერი ხარ, მაგრამ დაუშვათ რომ ხარ 60 წელს ზევით და მოხვედი ექიმთან და მე შენ უნდა აღცრა. ხო? მე შენ გეკითხები, ბატონო სოსო, ხომ არა გაქვთ ვაქცინის შემადგენელ რომელიმე კომპონენტზე ალერგია? მე პასუხობთ რომ სამწუხაროდ მიუხედავად იმისა რომ დაუშვათ გადავინტერესებთ, მაგრამ სრული წარმოდგენა ვაქცინის შემადგენლობის შესახებ არ მაქვს. იქნებ მითხრათ რისგან შედგება ვაქცინა. კარგით ბატონო. აბა თუ გაქვთ თქვენ პოლიეთილენ გლიკოზე ალერგია? არ ვიცი. არის, კარგი. კალციუმის დეჰიდროფოსფატზე ხომ არა გაქვთ? აი კალციუმის დეჰიდროფოსფატზე მაქვს ეჭვი რომ მაქვს ალერგია დიახ. ან ნატრიუმის ფოსფატის დეჰიდრატზე? აა დავინტერესდები. კარგი, დანარჩენს აღარ ჩამოვშლი. არის, ამაზე გაქვთ თუ არა, კარგი. ეხლა აქ წერია აუცილებლად რომ აცნობეთ ექიმს და მე ვალდებული ვარ როგორც ექიმი კითხოთ თქვენ რომ თუ გაქვთ სისხლდენები ან სისხლჩახცევების პრობლემა თუ ქონიათ როდესმე. სისხლდენები და ანქო. კარგი, შემდეგი თუ იღებთ სისხლის გამათხელებლებს. სისხლის გამათხელებლებს სპეციფიურად არ ვიღებ, მაგრამ ნუ ხანდახან ნუ წარმოიდგინე რომ 60 წელზე ვითხარ და კონტინენტალურად აკეთებული, ესე იგი იღებ. ხო, კარგი. შემდეგ, ხომ არ იღებთ კორტიკოსტეროიდებს ან სხვა მედიკამენტებს, რომლებიც მოქმედებენ თქვენ იმუნიტეტზე? Ну, რა თქმა უნდა, კორტიკოსტეროიდებს 60 წელზე თითქმის ყველა ხმარობს. თითქმის ყველა არა, მაგრამ ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი. ახალგაზრდას, იმიტომ რომ ეს არის რევმატიული არტრიტები, ეს არის ბევრი ქრონიკული დაავადება, ანთებითი პროცესები და ასე შემდეგ. თუნდაც პრედნიზოლონზე არის შემდგარი ნახევარი, ну, 1/3 მოსახლეობის. და სისხლის გამათხელებლებს იღებს ყველა, ვისაც გაკეთებული აქვს სტენტირება. აი, ჩემ ნაცნობობაში, ჩემ თაობაში სტენტირება მე მგონი 80%-ა გაკეთებული და ნუ ჩემს კითხო 60 წლის ზევით ძალიან ბევრს არის და უფრო ახალგაზრდებსაც, ხო? მე დაგისვით ეს კითხვები. მაგრამ მე რა? ესე იგი, ეს კითხვები არის, როგორც მე მესმის ინსტრუქციაში, რომელიც გვეგონა. ეს ინსტრუქციაში წერია, რომ მე უნდა დაგისვა ეს კითხვა როგორც ექიმმა, მაგრამ მე რომ აი ამას ვკითხულობ, მე ესე იგი არ უნდა დავნიშნო აცრა, უნდა გითხრა რომ იცი რა ბატონო სოსო, რადგან თქვენ იღებთ კორტიკოსტეროიდებს ან გამათხელებლებს, ეს ყველაფერი საშიშია, იმიტომ რომ უკვე დამტკიცებულია რომ ეს ვაქცინები მოქმედებენ, იწვევენ თრომბოემბოლიებს, ანუ მოქმედებენ სისხლზე, რომ არის ბევრი საკმაოდ სერიოზული გართულებები აქვს, არ არის შესწავლილი ქრონიკულ დაავადებებთან მათი ურთიერთობა და სხვა წამლებთან როგორ მოქმედებენ. ამიტომ მე როგორც ექიმი ვარ ფრთხილი და მე არა ვიღებ ჩემ თავზე პასუხისმგებლობას რომ მე თქვენ აღცრა. დიახ. და მიბრძანდით სახში. მე თქვენ აცრას ვთვლი არა მიზან შეწონილად. ამში მით უმეტეს რომ არიცით აი პოლიეთილენ გლიკოზე ხომ არა გაქვთ ალერგია, ხო? მე ვერ აღცრით. იმიტომ რომ მე ვარ ექიმი, მაქ ჰიპოკრატეს ფიცი დადებული და ვარ კეთილსინდისიერი და მე არ მინდა რომ მე ვაგო პასუხი, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა ვაქცინების გამოყენებაზე მოიხსნა წარმოებელმა და აკისრა სახელმწიფოს. სახელმწიფომ დაწერა ისეთი დოკუმენტი, რომელიც არაფრის მეტყველია და გამოდის რომ მე ექიმი, რომელიც გიწეთებ ასრას,
ან გაძლევ რეკომენდაციას ათრისათვის, მე ვარ პასუხისგებელი, მე არ მინდა პასუხისაღება ჩემ თავზე, მით უმეტეს რომ კარგად ვიცნობ და პატივს გცემ და არ მინდა რამე მოგივიდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ნახე რა ხდება, მე რო ვარი თქვა, ჯერ ერთი ფულს მაძლევენ ამაში, რომ მე შენ აღცრა. Ყველა ადამიანში გარკვეული თანხა მატულობს ეს თანხა თანდათან. Რაღაც შეღავათებს მიწეთებენ კიდე ბევრნაირს და შეიძლება მარათონი გამოაცხადე, შეიძლება მარათონში კიდე რაღაც პრემიები ავიღო. იმიტომ რომ მე საბჭოთა კავშირის დროს მახსოვს რა იყო და ჯილდოები იყო ამაში. დამაჯილდოვებენ ბევრ სერტიფიკატებს მომცემენ. აგერ ვიღაცები იტალიაში გაუშვეს. აჰა. დასასვენებლად თუ საგულაოდ არ ვიცი, მაგრამ კმაყოფილები არიან. Да გარდა ამისა, ნახე კიდე რა ხდება. ამირან გამყრინზე გამოვიდა და თქვა, რომ ეს დაუშვებელია, რომ გამოჩნდნენ ესეთი ექიმები, რომლებიც უარსებობდნენ აცრაზე და გაატრიალეს ხალხი უკან. ესო დაუშვებელია. ესე იგი, მე შეიძლება სამსახურის დავკარგო. ამიტომ მე ვფიქრობ, ეხლა რა გავაკეთო? დავკარგო სამსახური და სოსო გადავარჩინო? არა და აქ მიწევს ეს ფირმა, რატომ იწევს? ეს ფირმა თავს იზღვევს. რა თქმა უნდა. რომ შენ რომ ჯვარის წერია რამე მოგივიდეს ჩემი აცრის მერე, მათი აცრის მერე. ისინი იტყვიან რომ ექიმის ბრალია, რატო არ ეკითხა და არ გაითვალისწინე. გაფრთხილებული იყავ. გაფრთხილებულია, ინსტრუქციაში უწერია, მაგრამ მე ექიმი ვარ ის, ვინც უნდა დაისაჯოს. Იმიტომ რომ და იყო ესეთი შემთხვევები, როცა გაურთულდათ ადამიანებს, მოხდნენ სავატყოფოში, კინაღამ დაიღუპნენ, ტელევიზიასაც გავახმაურეთ ეს იყო ერთი ამბავი, მაგრამ მე რე ოჯახი გაჩერდა, იმიტომ რომ გადაარჩინეს ეს ადამიანი და მის ოჯახის წევრებზე იყო ზედმოქმედება საშინელი და მას ეუბნებოდნენ, როცა დაიწყო ამის გამოძიება, ეუბნებოდნენ რომ კაცი რომ მივიდა 220 მაქო წნევა უთხრა. ქრონიკული ავადმყოფია, ტაქსის მძღოლია. Да, ძალიან ბევრი დაავადება აქვს, ჭარბწონიანია და ასე შემდეგ. Და ასრეს, მაგრამ როცა უკვე კლინიკაში მივიდნენ და დაადგნენ პატრონები, რომ რატო მოხდა ეს გართულებებიო? რატომ არ გვითხარი თუ? აჰა. რატომ გააკეთებინეთო? თურმე თვითონ მას და ცოლს სამსახურში მოთხოვეს, მოხსნით რა ეხნა? ოჯახს ინახავს. აი ამ სიტუაციაში ხაფანგი. ეს არის ხაფანგი, ეს არის მახე. ხა, მახე. ანუ ყველა გამოდის უფთა. Да, а ეს არის ტვინდემია და არა გრიპი. А ეს არის ნამდვილი ტვინდემია. როცა ადამიანები ამას არაპროტესტებენ, ბევრმა იცის, ბევრი ვერ ხვდება, ხო? და მე თუ ამას ვაჟღერებ, ეს არის ინსტრუქცია, ოფიციალური ინსტრუქცია არის, რომელიც ყველა შეიძლება წაიქოს, მე ხომ არ ვიგონებ ამას, ხო? და მე მთებენ რას, რომ манипуლირებას ვაკეთებ. აბა მითხარ ეს манипуლირება, შავით თეთრზე წერია. უბრალოდ ვკითხულობ. ხო, აი, ყველაზე საგასაოცარი რა არის? აი, ასეთ რამეზე. აი, ამაზე, ხო? ამაზე ხო პასუხი არ არსებობს. ანუ უარყოფითი პასუხი ამაზე ეს სერია ინსტრუქციაში. ანუ არგუმენტია, რომლის უარყოფა არ შეიძლება, ასე დროს გადადიან ლანძღვაზე. მაგაშია საქმე და მე ვარ. ასე დროს უბრალოდ უბრუნდებიან აი 27 წლის სიტუაციას პარტიის ხას, რატომ გადაუხვიე დასახრეტია, ხალხის წერია. აი ეს ვიბრაცია იგუძებს ამ ადამიანებში და განსაკუთრებით გამაშემაზრუნებელია ჩემთვის იმ ადამიანების მოქმედება, რომლებიც თვლიან, რომ ახლა დაუშვათ ვინაიდან და რადგან ჩვენ სხვა პოზიცია გვაქვს, ჩვენ მათი მტრები ვართ. მე მოგვიწოდებთ, რომ გადავლახოთ ეს ქვენა, ასე ვთქვათ, განწყობა და გონებას მოუხმოთ, იმიტომ რომ აქ საუბარია არა მარტო ჩვენზე, აქ საუბარია ბავშვებზე. გადადიან ბავშვებზე. და ბავშვების გენური თერაპიისთვის დაქვემდებარება, ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული, რაც მომხდარა კაცობრიობის ისტორიაში, იმიტომ რომ ეს არის მასობრივი თელი კაცობრიობის მომავლის საკითხი და ჩვენი ერის მომავლის საკითხი. მე მეწოდებიან ის ბავშვები, რომელთა მშობლები უბრალოდ შეპრობილი არიან გონების, ესე იგი, ძილით. Да საკუთარი შვილები ყავს, ესე იგი, ექსპერიმენტულ უთხებად განწირული. მეწოდებიან ნამდვილად ის ბავშვები, თუმცა შვილები არ მეწოდებიან პირდაპირ ამბობ, იმიტომ რომ არსებობს ღია წყაროები, საიდანაც მათ შეუძლიათ მიიღონ ინფორმაცია და არ დაექვემდება რომ ამ საოცარ ამაზრზენ პროპაგანდას, რომელიც მიმდინარეობს. დღეს მოვდიოდი და ახლა არ შეიძლება არ გავიცი. დღეს მოვდიოდი და იქ იმას სანაპიროზე ერთ დიდი ბანერი იყო გამოკიდე, მთელი მსოფლიო უნდა აიცრას. ვის ტვინში იბადება აი ასეთი ტიპის ისინი? ისე რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები, ვინც ამას აკეთებენ, არიან შეპყრობილები უბრალოდ. კი. ეს მე შეპყრობილს მარტო ფსიქოლოგ, ფსიქიატრის იმით არ გულისხმობ, მე გულისხმობ რელიგიური კუთხითაც. მაგ ცოტა სხვა რამე დგას. კი, ასე, ასე, შეპყრობილები არიან. შეპყრობილები არიან.
და უნდათ რომ აი თავიანთ გამოსალოცები არიან, თუმცა რთულია. ძალიან რთულია. აი მაგალითად აი ჩვენ ახლა ეკლესიის ჩარევა არის უფრო აქტიური საჭირო, იცი? ეკლესიას რო ისეთი პოზიცია უჭირავს, რომ ჩვენ არ ვერებით ასრაში, აქ უკვე ასრასთან არა გვაქვს საქმე, აქ გვაქვს ფსიქიოლოგია და სულიერ. Ну ეკლესიაზე ისეთი ამჯინკების ისეთი შემოშეტევა მიდის ახლა დაუშვით ამ მედიებს და მედიებს, ეს არის უკვე საერთაშორისო ქსელია. ეგ ბატონო. ანუ ეს ზოგადად საკაცობრიო პრობლემაა და ახლა ეს აღწერილია სხვათა შორის იგივე ძველ წიგნებში, ვედებში არის აღწერილი და აი რა ქვია იმას, ვედებში სხვათა შორის აიურვედაში. სამედიცინო ტრაქტატში ფსიქიური ავადმყოფობების 80%-ის მიზეზად მიიჩნევა შეპყრობილობა. შეპყრობილობა. და შეპყრობილობას როგორ ანუ ესე იგი მათ წარმოდგენა იმის შესახებ, რომ სამყარო არ არის მარტო ფიზიკური და ასე ვთქვათ არსებობს მრავალპლანიანი ურთიერთდაკავშირებული ესე ვთქვათ სამყაროები დიდი ხნის წინ ჰქონდათ და აქვთ ახლაც და როდესაც ადამიანის ახლა რასაც აურას ეძახიან. ანუ მაგას ის ტერმინი იყო შაქტი კავალა, ანუ ესე იგი ენერგეტიკული ჯავშანი. ცდება და ეს ცდება ადამიანის მიერ წესების და მცნებების დარღვევის, ანუ ხშირი დარღვევის შედეგად. მაშინ ესე იგი ეს ამ ჯავშნის გარეშე დარჩენილ ადამიანს იპყრობენ ის არსებები, რომლებიც ასე ვთქვათ, შემდეგ მას მართავენ და იწყება ფსიქიური ავადობა, რომ აშლილობა და სპეციფიური ისინი აქვს ფსიქოსოციალური განკურნების საშუალებებით და ეს როდესაც თელკაცობრიობაზე ლაბარაკი, რომელიც ჩავარდნილია ათეისტში, სიძულვილში, რა ვიცი, რაში აღარ არის ჩავარდნილი, მატერიალი აგრესიაში და მიაჩნია, რომ თვითონ ცხოვრობს მარტო დედამიწაზე და ესე იგი ის არის ერთ-ერთი გონიერი და ახლა ეძებს იმაში, რა ქვია, სხვა გარზე ეგზოპლანეტებზე ეძებს სიცოცხლეს. Ну, а сейчас შემთხვევაში ეს შაქტი კავალა თელკაცობრიობას აქვს დასუსტებული და როგორც ერთი ქრისტიანი წმინდანი ამბობს, ტყეებიდან ავსულებმა ქალაქებში გადმოინაცვლესო, იმიტომ რომ ქალაქებში ქალაქებიდან აღარ ისმისო ზარების რეკვაო. ანუ იმათ ხატონა თქვა, ანუ აღარ არის ფაქტობრივად მუზეუმებია მთელ ევროპაში, მაგალითად იგივე ეკლესიების მაგივრად. ესე რა, მარტო ხატონა არ არის? ხო, ხატონად მე ვამბობ, თორე პროცესის არ სასახავს ზუსტად. არ ვიცი, შენიცი თუ არა, არის ესეთი ძალიან ცნობილი მეცნიერი საქართველოში, უნიკალური პიროვნება, რომელიც ну უცხოეთში რო იყოს, რაღაცა ბევრი ნობელის პრემია ექნებოდა, ჩვენთან ჩახშობილია, რამას გახოკიძე. დიახ. იცი რამაზე? როგორია მეგობრობ ბატონ რამასთან ახლოს. ბევრი აკადემიის არის ძალიან არაორდინალური აზროვნების პიროვნებაა და მან თავის დროს 1930 წლის წინ გაშიფრა იმის რა ქვია, ვირუსის გენი. დიახ. და ნუ ეს ამინომჟავება დაშალა მოკლედ და ამინომჟავები გადააწყო ამ ნოტებზე და ვირუსები ნებისმიერ იმის გენის გაშიფრა შეუძლია და მან და ეს მისი ნამუშევრები, ნუ ცნობილი არის მისი თეორიები და მისი წარმატებები უცხოეთში და კანადის რომელიღაცა ინსტიტუტმა, ვისთანაც კონტაქტი აქვს, გააკეთეს ამის გაშიფრა კოვიდის, როგორც კი დაიწყო მაშინვე და დაინო მელოდია. საბმაოდ კარგი და ბოლოს არის ზარები, ზარების ხმა. მე კიდე რამდენიმე ქართველი ისა ყავს, რამდენიმე შემოქმედი. იმათ მას გააკეთეს რაღაცა მსგავსი, ოღონდ სხვა კუთხეებიდან მივიდნენ უფრო სულიერიდან და აღმოჩნდა რომ კოვიდი არის თვითონ თავისი ამინომჟავების წყობი და თავისი მუსიკალური ჰანგი საბმაოდ მშვიდი, არ არის აგრესიული. Да, ყველაზე კარგად ჰარმონიაში ის მოდის, რასთან, იცი, ზარების რეკვის, აი ყველაზე ისე მაღალი ვიბრაციების ის როა. რეგისტან, ხო. იმასთან მოდის რეზონანსში და მაშინვე თქოს აი ამ ადამიანებმა, რომ ეს არის, რა ქვია, რო დაიწყოს აი ეს ზარების რეკვა, კოვიდი ვერ მოგვეკარება. დამშვიდდება და იქნება გადაიცემა ჩვეულებრივი ვირუსი თქო და ძალიან მენიშნა სხვადასხვა პატრიარქმას გამოიმეორა იგივე რომ კოვიდს მუსიკით უნდა უკურნალოთო და მე როგორც კი დაიწყო ეს პანდემია მომივიდა ეს იდეა მაშინ გადაურეკე რამას აი ეკა ჭაბაშვილი არის ესეთი ძალიან კარგი შემოქმედი ევროპაში ძალიან ცნობილი არის ეს კომპოზიტორი ჩვენთან ახლავე ნაკლებად და ყველამ თავისი ვერსიები დადო, ძალიან საინტერესო იყო. ეს ახლა რა თქმა უნდა ჩვენი მატერიალიზმით შეპყრობილი ესე იგი ჟურნალისტიკა, ეს უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ამოჭრიან ახლა ვიცი და ესე ვთქვათ ასეთივე მატერიალიზმით, კატერიალისტური გაუნათლებლობით შეპყრობილი ესე ზოგიერთი ვაი ესე იგი მეცნიერი და ექიმი ამას ამოჭრის და ეთქვის აი კოვიდი თურმე ზარები და რაღაცა ხო ცნობისთვის.
ჩამოჭრა. აა ცნობისთვის უნდა ვთქვა მე რომ აი ეს ბატონი რამაზი რასაც რაც გააკეთა, რა თქმა უნდა ის თავის მე ანუ სინამდვილეში რა ხდება ის მიიჩნევს რომ ნებისმიერ ბიოლოგიურ სტრუქტურა აგებულია მუსიკალური გამის პრინციპებით. Ანუ და ეს ერთი და ეს ის არ არის ამ მარტო ვიბრაციული ეს არ არის მარტო ამ საკითხში ყველა სხვათა შორის ყველა როგორ დიდი მეცნიერები პირდაპირ დიდი ნუ როგორ თქვა ღრმად მოაზროვნე ადამიანები აღნიშნავდნენ დაუშვათ ზუსტ აი ვიბრაციის და მუსიკალური იმას რომ ვიბრაციულია ენერგო ინფორმაციულია სამყარო ზოგადად ფიბონაჩის ციფრები არისო და ასე შემდეგ ხო ანუ იგივე აკადემიკოს გარეევის ცნობილი გენიალური მეცნიერია ის ნამდვილად ისე როგორც ბატონ რამაზი მიმაჩნევა ეს არის გენიოსი იქაც შეიმუშავა მეთოდიკა აკადემიკოს მაგარეევმა როგორ ის სწორედ ვიბრაციულ მატრიცას იღებდა ამა თუ მაგარ პარაზიტის სტრუქტურიდან გამომდინარე და დაუშვა თუ ავადობდა ადამიანი აზიანებდა იმას მატრიცას და ადამიანის განკურნება ხდებოდა სასწაულებრივად ეს ერთგვარი თეთრი მაგიის მეცნიერული დასაბუთება იყო და ამაზე დიდი ბრძოლა იყო სხვათა ანუ ას იგივე ჰამერი მაგალითად რომელსაც ნობელის პრემია მიცეს მაგრამ შემდეგ ბიგ ფარმამ ესე იგი ჩაქოლ ჰოლიცისტური მედიცინა და ხო ნუ სოსო მაგის მეტი რა ვიცი ჰომეოპათია მეტი კი არა მე აბარა ვიბრაციული ისა ჰომეოპათია არის ინფორმაციული მედიცინა ვიბრაციებია ახლა ხსერება ფიტოთერაპიაში და ხალხურ მედიცინაში იქ გამოიყენება რაღაც სოდნა ეკაური მაგრამ თვითონ წამლებში არ არის წამლებში არ არის მატერია ჩვენ წამლებში არის ვიბრაცია. ვიბრაცია. რაც უფრო მეტჯერ არის ეს ამალი გადამუშავებული, მით უფრო მაღალია ვიბრაცია. და რაც უფრო მაღალია ვიბრაცია, მით უფრო მაღალ იერარქიულ დონეზე მუშაობს. შენ შეგიძლია დაბალი ვიბრაციებით იმუშაო ღვიძზე, ნაღვლებში, კუჩნასტავზე, მაგრამ მაღალი ვიბრაციებით უკვე შეგიძლია აი ზევიდან, ფსიქიკიდან იმოქმედო. ეს უკვე კლასიკური ჰომეოპათია და ურთულესი დარგია. კი. იმას თავის ფსიქოლოგიაც აქვს და ძალიან კარგად ვიცი ყველა. ხო და აქ ჩვენთან რატომღაც მიიჩნევა რომ ჰომეოპათია რაღაც შამანური რაღაც ამ დროს გერმანიაში და იმაში რა ქვია საფრანგეთში და საერთოდ წამყვან ქვეყნებში. მე შეხედე, მე ვანგასთან ვიყავი ორჯერ და ვანგამ რო შემხედა, ნუ შემხედა პირობითად, გამოიხედა ჩემსგან. ой ой ესო რა საინტერესო წამები გიჭირავს რომ განსხვავებულიო და რა ქვია ჰომეოპათია მეთქი ო ესო დაიმახსოვრეთო ყველას უთხრა ვინც იქ იყო იმიტომ რომ ეს არის მომავლის მედიცინაო ის წამლები რომლებიც ახლა არისო ისინი თავის თავს ლიკვიდაციას თვით ლიკვიდაციას გაიკეთებენ და მარტო ეს დარჩებაო და რატომ აცხადებენ მე იცი სხვათა შორის ესეთ ანტივაქსად იმიტომ რომ ჰომეოპათიას ავითარებ ისე როგორც საჭიროა და რა ისე როგორც ამათუნდოდათ ამის მიჩხილვა რაღაცნაირად და ძალიან კარგად ისინი ჩემი ეს ვანგასთან ყოფნა, მაშინ წერდი და ვამბობდი კიდევაც და ძალიან კარგად მიცნობენ. აი ვანგასთანაც ყოფილიო იტყვიან ახლა. აი ხო ვიძახეთ ფხიბავი იყო. ხო ვანგასთანაც ყოფილი. ამაზე საერთოდ რა იმპაქტი მოუვა. ეგ ასე ვანგასთანი იყო. თანა ვიბრაცია ზარები ვანგა ეს ხო ავატუში ესე იგი დაიწყება კოგნიტიური დისონანსი. ერთ-ერთმა ასტროლოგმა რომ გააკეთა ჩემი ეს რა ქვია, ნუ ეს არის კიბერნეტიკის ინსტიტუტის დირექტორის მოადგილე, ძალიან დიდი მეცნიერი რუსეთში მოსკოვში სათაო ისი და წლების წინ და იმას ვინც მიუტანა ჩემი ჰოროსკოპი მქალთან მუშაობდა შეთავსების ის თხოვა. ჰოროსკოპიც. ჰოროსკოპი და ერთხელ იყო გადაცებული ჰოროსკოპები, ნუ კიბერნეტიკოს უმაღლესი დონის. ხო და თხოვე რომ მოიყვანეო, მაინტერესებს ამ ჰოროსკოპის პატრონი როგორ გამოიყურებაო და ისე ფრთხილად იყავითო. არ გააბრაზო თორე ბნაგუშკუ პრიბრაცითო ეს სამსახური როგორ დაიდებოდა იცი რა ეს ხო არ გააბრაზო ა ჰოროსკოპი ცხვა მაგონიათ რომ მაინც ადამიანს ის ამ დროს ჰოროსკოპი და ეს თვითონ ეს სოსო ჰოროსკოპი არ ვიცი მაგრამ ვინც კი მწובה დამიწყო ყველას ისეთი რაღაცები ემართება ამიტომ ვარ აბსოლუტურად აი მეწოდებიან ხოლმე ბავშვობიდან ესე რა ესე ვინმე რა გადამემტერება ესე უყურებ ხომ და ვეხვეწები რომ ნუ გამიკეთებთ ბოროტებას, ნუ გადავემტერები, მაგრამ ესე რა რა მეორე სხვი რა თვითონ იჯებიან, თვითონ მეორე სხვი როგორ გაბოროტებულია საზოგადოება, აი ეს არის უდიდესი პრობლემა, ხო? ეს არის პრობლემა, რომ აგრესია არის და იცი აგრესიული ადამიანი თვითონ უკვე აცრილია თუ აუცრელია, აგრესია უკვე არის ის ენერგეტიკა, შიში და აგრესია.
რომელიც უკვე იმ შეკრობილის დაქვემდებარებაში მიათრებს, ესე ვთქვა და აი ადამიანებს არ და როგორი დაყვავილები ეს როგორ სიტუაციაში. მოდი ჩვენ დრო რო არ ამოგვეწოს ბავშვების თემას ისა. კი, აი მაგაზე მინდოდა ზუსტად საუბარი. თორედ ძალიან გაგაგო. ჩვენ ახლა გვაქვს აკიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა, აი მაგალითად პირადად ჩემი мотиваცია არა ვარ მე დაუშვოთ იმ აზრის, რომ ადამიანების გადარწმუნება შეიძლება ხშირ შემთხვევაში, თუმცა ვცდილობთ, იმიტომ რომ ვალდებულები ვართ, ხო? რომ რაღაც და ჩვენ თავაც ანუ ვალდებულები ვართ, რომ ადამიანებს უთხრათ, რასაც ფიქრობთ, მე უკვე მისი და მისი წრის და მისი ასე ვთქვათ, სულიერი გვარის საქმეა ის, გაითვალისწინებთ თუ არ გაითვალისწინებთ. მაგრამ რაც შეეხება ბავშვებს, ეს არის წითელი ხაზი, იმიტომ რომ ბავშვები არის მთავარი სამიზნეც. ბავშვები არის მთავარი სამიზნე, არის ბავშვი. აქედან გამომდინარე ჩვენ ახლა მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ეს შეტევა ბავშვებზე, რომელსაც ახორციელებს იქ პატივცემული ივანე ჩხაიძე, რომელიც ძალიან ამაზრზენად იქცევა, მინდა უთხრა და ძალიან მწარედ დაისჯება. დღეს არ დაუწყია. ხო, ხო, ძალიან მწარედ დაისჯება ბატონ ივანე, იცოდეს მან ამის შესახებ, ძალიან დიდ ცოდვას იღებს თავის თავზე და ასეთი რამე დაუსჯელი არ რჩება, იმიტომ რომ ის რასაც ამბობს და როგორც იქცევა, ეს არის სრულიად ამაზრზენი. ის ცდილობს ახადარწმუნებული ვარ ჩაენაცვლოს გამყრელიძეს. როგორც ჩანს, ესე იგი მისი დაფნის გვირგვინი არ აძლევს ეტყობა ამის მოსვენებას და ეტყობა უფრო ექსტრემისტული იმით ცდილობს ამ მოპოვებას ყურადღების იმ პატრონებისგან. ესე ცნობისათვის გამოვიდა ძალიან სკანდალური მასალები ერთ-ერთ საიტზე, რომლის შესავლასაც ვახდენთ ახლა მეგობრებთან ერთად. საოცრებები ხდება, საოცარი ისინია ინფორმაცია ჩვენი აქ ლუგარის ლაბორატორიასთან დაკავშირებით და ეს აიტვირთ ერთ-ერთ ბულგარული საიტია და მას ეს გამოქვეყნდება, უკვე ვრცელდება ეს ინფორმაცია და იქ არის მთლიანად გაშიფრული რა, ესე იგი, პროცესები მიმდინარეობს, რა ფინანსდება, საიდან ფინანსდება, ვინ არიან პატრონები და გარდა ამისა თბილისი, ანუ ეს ლუგარის ლაბორატორია თურმე ხო ის აოცრებავ და მთელი აღმოსავლეთ ევროპის მსგავსი კვლევების ცენტრად უნდა გადაიქცეს, გადაიქცა უკვე 16 სამხედრო ექიმი, ანუ სამხედრო ბიოლოგი არის ჩამოსული, რომელთაც მოუწყვეს თურმე ეს აბსოლუტად იზოლირებულად არიან და 171 მილიონი დოლარია გამოყოფილი. აქედან გამომდინარე და რაც თავარია, ხო ის აოცრებავ და ამ გრანტების ჩამონათვალში ხდება 5000 ღამურის, ესე იგი, შესწავლისთვის გამოყოფილია გარკვეული თანხა, ზუსტად აღარ მახსოვს. ღამურების? ღამურების, 5000 ღამურის, ესე იგი, და ისი სურათებიც არის, უკვეთენ და ასე შემდეგ. ფაშოს უხანის ლაბორატორიასთანაც კონტაქტები იკვეთება. ხო, ასეთი, ეს აიტვირთა. საიდან არის ეს გაჟონვა, არ ვიცი, მაგრამ ეს გაჭრელებულია პრესა სხვათა შორის. მე გადრე ეს ხო სტივენი იყო თუ ვინ იყო, მის შემოჩ ამოიყვანა ამერიკელი მრჩეველი, გახსოვს, ჟურნალისტი. მერე საქართველოში. არა, ის არა, ეს ახალია. არა, მაშინ იგი დაახლოებით იგივეს ამბობდა ეგ ბაში, რომ ეს ლუგარის ლაბორატორია არის აი ამის ეპიცენტრი. ყადო ახლა ამას აბრალებდნენ, რომ რუსები და უშუალოდ გასაგებია, ხა რუსებს რა თქმა უნდა არ აწყობთ მათ, ესე იგი, გვერდით ასეთი ცენტრის არსებობა, რუსები რუსებად იმ თავის ჭირი ყოფნით, მოდი ასე ვთქვათ, არ დაგვაბრალო ჩვენ ახლა რაღაც რუსების პიეტეტი, პირი რუსეთში საერთოდ ახლა კაცი საბიანინი ვიყავთ, მერი ის კაცილებით უფრო დიდი ექსტრემისტია, სხვათა შორის მაგ კოვიდ ექსტრემისტებს ვეძახი, ვიდრე დაუშვათ ბევრი მისი, ესე ვთქვათ, ამერიკელი კოლეგა. საშინელი საერთოდ ის გამოუშვა ესეთი, ეს წავიკითხე, ესე დიდხანს ვიცინოდი, რომ და რა გიე ناشი პენსიონერი, ასე იწყება. ნუ რა რასე უნდა მასკვიჩი, ანუ იმ მასკვიჩი. ეუბნება რომ ესე იგი ქვენზე ზრუნვის გამო უნდა ჩაკეტოთო და ყველანი ყველანი გამოხვიდეთ, იცოდეთ სპეციალური დანი. მე ჩემოსაყვალიანო ისე ვზრუნავ, თქვენ ისე მიყვარხართ, რომ სახლში ეგდეთ უყველანიო და ყველას არც მოგაკითხავთო.
რა ჩვენ რა საკეთებს რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა აქ ჩვენთან როგორ ჩანს არის ჩვენთან სოფლებში დაიწყეს მიკითხვა. აი ეს მის მოსკოვში დადის ქუჩებში. აი ეს ახლა შეთავაზებით მიდიან. არა. ჩვენთან მიდიან უკვე და 16-18 წლის ბავშვების მობილიზაციას აკეთებენ, აგიტატორები გახადონ ხელფასაზლებენ და ქუჩებს დავახურავთ და ნუ ეს ამაზრზენია ეს ყველა. ეგ სად იყო ჭიათურაში იყო სადღაც ხო ვიღაცა გადავ თუ კასპში გადაგებდა ვიღაცა აგიტატორი. აი საზეიმოთ მოვთოთო და რაც რა გადავაქციოთო ზეიმათო. ხო. და ესე იგი ის რომ ახლა რა ზეიმია იქ ჯერ ავიღოთ აი ხო მოუტრიალდები ხო მოუტრიალდები აი ჯერ ის ამთავროთ ის თემა რომ 60 წელ ზემოთ ადამიანებს მათ უდიდეს ნაწილს იმ ის ავადმყოფობები ჭირს რაზეც გაბატონმა თინა მისაუბრა ის ავადმყოფობები რომელთა გათვალისწინების შემთხვევაში თვითონ წარმოებელი აფრთხილებს ესე იგი ექიმს აფრთხილ შესაბამისად უნდა გაფრთხილდეს პაციენტი რომ აცრის გამოყენება საშიშია აგერ არის ინსტრუქცია შესაბამისად ახლა ის არაადამიანური მოწოდება რომ ახლა უნდა აუცილებლად 60 წლის ზემოთ რას ნიშნავს სინამდვილეში 100% სინამდვილეში ეს ნიშნავს ესე იგი ამ ადამიანების ხო მოკვდინების ევთანაზიას ნიშნავს ახლა რა ხდება იცი მე არ მინდა ვთქვა რომ ახლა ვიღაც ამით იმოკვდება მაინდა მაიც ახლა ცოტა გაუტრირებულია იმად ზოგ ადამიანს ის დაავადება რომელიც ქრონიკულია დაუმძაფრდება ამის ფონზე. რა თქმა უნდა. ხო. თვითონ წერენ ამას და ჩვენ არ თვითონ მაგაშია საქმე, არ გაფრთხილება ხო? რაღაც გაფრთხილება მოდის. და ზოგ ადამიანს შეიძლება განუვითარდეს, რადგან უკვე ნახე მე გითხარი წახა რომ იმუნიტეტში რომ გამოიმუშავებს ანტისხეულებს, ხო? აცრის მერე არის აქტიური და არის პასიური, ხო? ნეიტრალური. და უკვე რომ ამბობენ, რომ ზოგიერთ სუსტი იმუნური სისტემა აქვს და იმათ მეტაჭირდებათ, რას უკეთებთ მაშინ? სუსტი იმუნური სისტემა თუ აქვს, ის უფრო მეტ პასიურს გამოიმუშავებს. ის და რომ მოხდება კორონა მის ორგანიზმში, მას ზუსტად აი ეს მოალატედად გზარმაც ანტისხეულები და ნეიტრალური ეგრეთ წოდებული. შუაშისტები. ნეიტრალური შუაშისტები. ну зармаци მე ესე დავაკი მარტივია არ მინდა ტერმინოლოგიები გადა თვითო ხალხი აი ზარმაცი რომელიც განუვითარებს იმ ანტისხეულ გაძლიერებულ დაავადებას ხო და ეს მოხდება რამდენიმე თვეში მაგალითად გიორგის რო ველაპარაკეთ ანდალახს ითვლის რომ 6-9 თვის მერეო უცხოელებს რო ველაპარაკეს ზოგი თვლის 3 თვიდან ზოგი ამბობს რომ მაშინვე შეიძლება მოხდეს ანუ სხვადასხვანაირად გააჩნია კი ბატონო ხო აქ ვერ განსაზღვრა რამდენ ხანში შეხდება რამდენ ხანს იქნება რომელ ორგანიზმში რამდენი ანტისხეული და რა ხარისხის გამომუშავდა მაგრამ ფაქტია რომ სუსტ ადამიანებში ეს დაცვა კი არ იქნება ეს უფრო უარესი დაცვა იქნება თუმცა იგივე გრიპის ვაქცინაზე დამტკიცებული არის რომ ალცჰაიმერს იწვევს წლების განმავლობაში უკეთდება და კიდევ ერთი იმუნოლოგიის კანონი არის რომ ამოაცრებს რომ აკეთებს პირველის მერე ნახე როგორ ხდება ხო გამომუშავდა რატო უკეთებენ მეორეს ის ხო ავაზებით ორი კვირის მერე დაიწყებს მერე რაღაც პერიოდის მერე ჩამოდის კვევი და უკვე აღწევს ну ძალიან დაბალ მაჩვენებელს ანუ იმ ტიტრს რომელიც არ არის საკმარისი დასაცავად ზოგ შეიძლება ნულამდე ჩამოუვიდეს ზოგ რაღაც ტიტრი შემონარჩუნდეს ხო აკეთებენ მეორეს რატო რომ ისევ გამოიყოს მაგრამ რატო ხდება ამის ჩამოსვლა ქვევით. იმიტომ რომ აღარ გამოიმუშავებს, ნახე, ხო გამოიმუშავა ამა ნატისხეულები, ეს არის უცხო სხეული, რომელიც ებრძვის კოვიდს, ხო? უნდა ებრძოლოს. ამასობაში ორგანიზმის იმუნური სისტემა აღიქვამს ამას თავისავად, როგორც მტერს, იმიტომ რომ აგი გამოიმუშავა, მაგრამ უცხო სხეულია. უცხო ცილა, რომელიც მას არ ჭირდება. და ის გამოიმუშავებს უკვე მეორეს, ამის აწინააღმდეგოს და ეს თანდათან განვითარებს. იმიტომ აღარ ჭირდება. და ეს პროცესი არის ასე გამუდმებული. ეს პროცესია და არ არის ერთჯერადი რაღაცა. აი გამოიმუშავა მეორე, გამოიმუშავა მეორე ვაქცინა გაკეთდა. მერე მესამე ბუსტერი გაკეთდა და როგორც წერენ 7-მდე უნდა ავიდეს თუ 8-მდე. რაოდენობა. ნუ მეცხრეტავა. მეცხრეტავა. მარინისტი. მე ძალეკავს ამ ყველაფერს და გაასუფთავებს. და ნახე რა ხდება. აი ამასობაში ეს იმუნიტეტი ხდება გადაღლა. ხანძგაცვლილი ცხენის ფენომენს ვიღებთ. რა თქმა უნდა. გაზარმაცებაც ხდება მისი, გადაღლაც ხდება უკვე. არეულობაც ხდება და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მუშაობა ხდება მარტო კოვიდზე. ამასობაში რას უშვებით ჩვენ ტუბერკულოზს? აქ მოსალოდნელი არის ტუბერკულოზის გააქტიურებაც. ყველა ყველაფერს გააქტიურება მოსალოდნელი, რაც ტუბერკულოზს დასუსტება ორგანიზმში. ტუბერკულოზი არის ჯერ ერთი სოციალური დაავადება არის და ამ შიმშილის სიცივის ამის ფონზე.
და მე ეს ჭირი უბრალოდ ადამიანის აღარ ხის კი რა თქმა უნდა ორგანიზმის რომელიც არის პასივში ის გააქტიურდება ამის ფონზე და უარეს მივიღებ ტუბერკულოზით იმ რომის პურნალობა დღეს აღარ იციან იმიტომ რომ დაიწყეს რეზისტენტული გახდა და იმიტომ იცი რა მოხდა ჩვენ დიდი გამოცდილება რო ქონდა ამ ტუბერკულოზის ხო მე გერმანიაში რო წავედი პირველად რომ ეს ხერგე იყო მაშინ კლინიკაში რომ მოვხდი სამუშაოდ იქ მოიყვანეს ტუბერკულოზიანი ავადმყოფი და რო შევხედე პირდაპირ თქვი ტუბერკულოზი აქვს მესამე კურსის შემთხვევა ქვია მაგას და ყველაფრით რო ეთყობა ექიმები იყო გააღნებულები მკითხავი ხო არა ხარო ჩემთვის ეს იყო ჩვეულებრივი ჩვენ ქონდა დიდი გამოცდილება იმათ არ ქონდათ ევროპაში არ იყო ტუბერკულოზი იმათ მაიღეს თავის გაიდლაინი და მოგვახვიეს ჩვენ და დაიწყეს ყველგან მკურნალობა ანუ ჩვენი უარყვეს რომელიც იყო კარგი და გამოცდილი რაც კოვიდის შემთხვევაში ხდება სხვათა შორის კარგად დაიწყეს ჩვენებმა და იმათმა მოახვიეს სისულელები მე-16 პროტოკოლი აქვს ახლა ისიც არ ვარ გავგინე ამბობენ მე არა ვარ ჩაკედული ექსპერიმენტები პროტოკოლები ხო და ნახე ტუბერკულოზის აი ამ არასწორმა მკურნალობა მიიღო მოხსა ის რომ რეზისტენტული შტამები გავითარდა ანტიბიოტიკ რეზისტენტულია ყველაფერი და ვეღარ მკურნალობენ და მოსალოდნელია აფეთქება მე პროგნოზს ვაკეთებ ამისი რომ შეიძლება გრიპი არა და კოვიდი არა და ტუბერკულოზი აგვიფეთქდეს ნუ ღმერთმა დასრულდებოდე ასევე შეიძლება ნებისმიერი ჰერპეს ზოსტერი მოხდეს კი ნებისმიერი ამ შემთხვევაში თუ დასუსტება იმუნიტეტი რა თქმა უნდა და ჰერპეს ზოსტერი უმრავლეს ორგანიზმში არის უბრალოდ მოხუცებულებში ვლინდება როცა უკვე ხდება ეს იგივეა რაც ბავშვებში იმას იწვევს ნქვია ევანა ხოლო კი არ მოიწყდა და რა თქვია თუთყავილა თუ რა არა გამოსადებ ხო არა უშოს არა ბავშვთა დაავადებას ჩადის საფელი და მოიწყდა ხო ბავშვებზეს ბავშვების გახსენებაზე ერთი ჩვენ უნდა ნახოთ ახლა ერთი ვიდეოც არა ჯერ ვიტყვით ბავშვებს და მე მე ნახოთ ეს ვიდეო ეხლა ნახე, რა თქმა უნდა გამაგრიტიკებენ ამისთვის, იმიტომ რომ მე წინა გადაცემაშიც თქვი შენთან და ეხლა გავიმეორებ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ბავშვებში ფაიზერმა და მოდერნამ გამოიწვია რა? მიოკარდიტები და პერიკარდიტები. გულის ანთება და გულის პერანგის ანთება, რაც არის ძალიან სერიოზული. განსაკუთრებით ეს 26 წლამდე ასაკის ბავშვებში, ანუ 12-დან 35 წლამდე მოიცვა, მაგრამ განსაკუთრებით 12 და 26-ამდე. და აი ერთი კვლევა, რომელიც ჩატარდა კალიფორნიის უნივერსიტეტის მიერ და დაიდო ისინი 12-13 წლის ბიჭებს ბავშვებში, მოხდა ესეთი შედეგი. 162 ბიჭი დაზიანდა და 13 გოგონა. გამოიკვეთა, რომ გოგოებს ნაკლებად ემართებათ ვიდრე ბიჭებს. Ну, სხვა ასაკობრივ კატეგორიას აღარ ავიღებ აქ და გეტყვით აი ონტარიოს მონაცემებს, რომელიც დამბეჭდავია ძალიან ეს არის ლაპარაკი 6 თვის განმავლობაში, თებერვლიდან ივნისამდე. ივნისის მონაცემებია. ივნისი თუ ივლისის. ონტარიოში 106 ბავშვი არ არის მითითებული ასაკი, 25 წლის ქვემოთ, ესე იგი 12-დან 25 წლამდე დაზიანდა და იყო 202 გამოძახება სასწრაფოსი, რომელიც დამთავრდა 155 მათ შორის ჰოსპიტალიზაციით. ანუ საკმაოდ მძიმე ფორმებით, ხო? ეს ისა ისე ვიმეორებ, ეს არის ოფიციალური მონაცემები. ძალიან ბევრია, უბრალოდ ეს ამოუწერე, რომელიც ისეთი იყო რა უფრო კონკრეტული. და გაირკვა, რომ აუცრელი ბავშვების სიკვდილიანობა ამერიკაში არის 0.03%, 0-დან 0.03-ამდე. ანუ სხვადასხვა შტატების მიხედვით. და 17 შტატში არც ერთი სიკვდილიანობის შემთხვევა, არც ერთი ასაკის ბავშვებში არ არის, ხო? ამავდროულად დაიდო კვლევები, რომლებიც ადასტურებენ იმას ისევ ამერიკელების, რომ 10 წლისგან 5ჯერ მეტი ბავშვი დაიღუპა ვიდრე კოვიდისგან. აუცრელები, ეს იმ რეგიონებში, სადაც მაინც რაღაც სიკვდილიანობის ის იყო. ესე ვარ გერმანიის და სხვადასხვა იმის მონაცემები, ძალიან ბევრია, ძალიან ბევრი ინფორმაცია არის. და ისიც დადგინდა, რომ დაინფიცირების შემთხვევაში აცრილების და აუცრელების ორგანიზმში ტიტრი ვირუსის არის ერთდაიგივე. ერთდაიგივე. ვირუსი გასწორება არა, ისეთივე გადამდებია, ისეთივე გადამტანია, არანაირი ჯაჭვი არ წდება, მაგრამ ბავშვები მსუბუქად იტანენ ძალიან. ესეც უკვე დადგენილია და მათ არ ჭირდებათ არანაირი აცრა. ეხლა ლაპარაკი არის იმაზე, რომ ზოგიერთებმა თქვეს, რომ კარგი, თუ არ აცრით, ერთი დოზა მაინც გაუკეთოთ. რატომ უნდა გაუკეთოთ? დიდი ბოდიში, მაგრამ თუ ერთი დოზა არაფერს არ იძლევა, რატომ უნდა გაუკეთო? ეს ნიშნავს, რომ მაინდამაინც შემაყვანინე ბავშვის ორგანიზმში ფაიზერი ან მოდერნა, ანუ RNA ვაქცინა.
რაც უკვე თავისთავად მოქმედებს იმაზე, რომ ეს არის გენური ინჟინერია, რომ აქ სხვა დაინტერესებაა და არა ის, რომ ბავშვი ჯანმრთელობა შეიმჩნევა. რატო უნდა დავაყენო მე ჩემი ბავშვი რისკის ქვეშ, რომ მას მიოკარდიტი და ვითარდეს, როცა შეიძლება არის უკვე წამლები, არის საშუალებები, როცა ფსუბუქად გადააგდო ბავშვებს და ნუ ბოლო-ბოლო მე მაგათ აკადემიურ საუბრებს თუ ესეთი ისაა. არა, რა თქმა უნდა, რა სისულელია, საერთოდ რაზეა საერთოდ საუბარი, ექსპერიმენტი ბავშვებს. Ну, пиваде сетут лапараки უბედურია. ეს საქმეში ჩვენი ბავშვები კიდე განსაკუთრების უძღეში არიან და რატო? და რატო იბრძვიან ესენი ჩვენი ბავშვების აცრაზე და მით უმეტეს იაშვილის კლინიკა? იმიტომ რომ წლების განმავლობაში არსებობს აქ ბავშვებზე ექსპერიმენტები. მე არ ვიცი შენ გახსოვს თუ არა, მე აქედან რამდენიმე ფარმაკოფირმა უბრალოდ გავაძევა და რამდენიმე შევაჩერებინე პრეპარატები შემოტანა, როცა მე ვიყავი ჯანდაცვაში საბჭოს თავმჯდომარე და მქონდა ამასთან შეხება და მქონდა მასალის მოპოვების უფლება, ჩემ ხელში გადიოდა რაღაც დოკუმენტაცია წამლებზე, რომლებიც ეხებოდა ჰომეოპათიის ეგიდით შემოდიოდა ან ესეთი ბუნებრივის და იქ მქონდა საშუალება, რომ მე ნახა ზოგი დამებლოკად არ შემომეშვა, ზოგისთვის ამებრძალა რაღაც წამლების გაყიდვა. დიდი სკანდალები იყო, მაშინ ტელევიზიაც იყო, პრესაც იყო, ძალიან ბევრი რამე გამოჩერეთ და მაშინ გადავაწყდი მაგამს და წერდი მაშინ აქტიურად პრესაში, მე და მთელი ჩემი გუნდი იყო, ბევრი მეცნიერი მიჭერდა ხოლმე. ეს არის 1998 წელი, იქიდან მოყოლებული. და მაშინ კიდე პრესაში დაწერილს რაღაცა აზრი ქონდა, ვიღაცა ყურადღებას აქცევდა მაშინ, ნუ ახლა ყველაფერი აირია, უკვე არავის არაფერი აღარ აინტერესებს ესე ვთქვა. რატომ და როცა წერდება კვლევები, ბავშვებზე კვლევები ევროპაში და ამერიკაში არის აკრძალული, ანუ ევროკავშირის ქვეყნებში და ამერიკაში. ამიტომ მათ აქვთ უფლება, მათ შეუძლიათ ეს გააკეთონ მხოლოდ მესამე კატეგორიის ქვეყნებში. ანუ როგორც ახალზახიან დაბალ შემოსავლიანში. ერთ-ერთი ვარ ჩვენ, მაგრამ ესეთი ქვეყნები არიან ძირითადად სხვა რასობრივი კუთვნილების. ბატონო. სხვა რასებია. და ჩვენი ბავშვები და უკრაინა არის ჩვენ დღეში კიდე. იმიტომ რომ ეს არის სხვა რასა. ნუ ჩვენ და უკრაინა მაინც მიახლოვებული ვარ და ჩვენ ბავშვებზე ჩატარებული კვლევები პირდაპირ შეიძლება ევროპის ბავშვებს და ამერიკელებს მოახმარო. ამერიკაში თეთრებს გულისხმობ. ეხლა ნახე რა ხდება. ამიტომ როდესაც იქ მოხდება გამოცდა, მე მოაქვთ აქ და უკრაინაში და აკეთებენ აი რუსეთში ვერბედავენ, რუსეთი მაგრად გასამხრი. თუმცა იქაც არის რაღაც ისინი, მაგრამ ასე ბავშვებზე ვერბედავენ, როგორც ვიცი. და ნახე ამდენად ეს ბავშვები წლების განმავლობაში ექვემდებარებიან აი ამას, ასე თებოდა ჩუმად. ეხლა უკვე ამის მასიურად გაკეთება უნდა, აი ამ იმითი რომ შენ ბავშვზე ფიქრობენ. და ეს მაშინ როდესაც უკვე დადგინდა რომ ეს ვაქცინები, ეს RNA ვაქცინებზე ლაპარაკი, სხვადასხვანაირად მოქმედებენ სხვადასხვა რასაზე. ეს უკვე დოკუმენტურად კვლევებმა აჩვენა. ყველაზე უფრო მოწყვლადი და ყველაზე უფრო ზაზარალებული ამ ვაქცინებით აღმოჩნდნენ ზანგები, ანუ შავკანიანები. და ნაწილობრივ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ინდოელები. ინდიელები და ინდოელები, ინდოეთის მოსახლეობა. და კიდე რამდენიმე აღარ მახსოვს აფრიკის რომელიღაც ქვეყანა არის მიცებული კონკრეტულად. ძალიან ბევრი ინფორმაცია უკვე, მაგრამ ფაქტია, რომ შავი და აი ეს ინდონეზიას. ხო. არის კიდე რაღაც მონაცემი, რომ თითქოს ყვითელ რასაზეც განსხვავებულად მოქმედებს ყოველ შემთხვევაში ყვითელ რასაზე, თუმცა როგორ არ ვიცით. ეხლა უკვე საჭირო არის რა? ეხლა რამდენიმე ქვეყანამ რო შეხედა რა ხდება, ხო? დაიწყეს ბავშვებზე და გააჩერეს. მე ისევ დაიწყეს ისევ გააჩერეს. ეს ისრაელი პირველი იყო ის დაიწყო და იზოლებული იყო რომ აღიარა რომ აი ეს გულის მიოკარდიტ გულის დაავადებებს იწვევს და მიოკარდის. მერე კანადამ გააკეთა კვლევები, მერე ამერიკამ და დაიდო ეს და აღიარეს რომ კი ესე არის. მაგრამ ნუ არაკეთებენ ამაზე, არცენს გაუვლის. რა თქვია, მიოკარდიტი დამარტო ჩემ ბავშვს და გაუვლის, ხო თავი მომაცარა. ზოგი გულის კუნთის ანთება ეს მიოკარდიტის შესახებ ყველას არა აქვს ინფორმაცია, გულის კუნთის ანთება რომელიც უმძიმეს შედეგები აქვს, 70%-იანი ლეტალობა აქვს თუ არ შედეგები. იცი რა, მაგაზის მონაცემები ძალიან ისეთია, მაგრამ ძალიან სულ მოკიცრო იყოს. მაინც მე არ მინდა რომ გულის კუნთის ანთება და გულის კუნთის ანთებაზე ლაპარაკი ხო? როცა წყალი დგება იმაში, გულის გარშემო, ნუ რაზეა ლაპარაკი, ხო? ჩაიხედო ვინც არის და გააკეთონ რა არის. ეხლა უკვე ჭირდება ჩვენი ბავშვები და აუცილებლად ჭირდებათ, იმიტომ რომ ინგლისმაც გააჩერა ეხლა, გერმანიამაც გააჩერა. ექსპერიმენტისთვის ჭირდებათ. ექსპერიმენტისთვის ჭირდებათ და ნახე გერმანიამ რო შეხედა, გამოაცხადა რომ სარგებელი ნაკლებია ვიდრე რისკი. ჩვენს უგეუნებია რომ კი ეს არის, მაგრამ სარგებელი მეტია ვიდრე რისკი. ეხლა პირველად მოხდა ამ ვაქცინებთან დაკავშირებით აღიარება იმისი,
რომ რისკი უფრო მეტია ვიდრე სარგებელი ბავშვებთან მიმართებაში. გეკითხები გისვამ კითხვას. მე თუ ვიცი ეს ჩაიძემ არ იცის და გამყრელი შესანიშნავად იცი. აბა კოლუმბეკოს მოუსმინოთ, რომელიც თავს იზღვევს. კოლუმბეკოვი ძალიან ჭკვიანია სხვათა შორის. ძალიან ბევრ გამოსვლებში თავს იზღვევს ის. რო რამე იყოს, მე რეიტყვის, მე ვთქვი. Ის აფიქსირებს, თუმცა ვაქცინაციის მომხრეა რა. Არა, მან იმდენ სისულელეთ ქო უკვე რაღაც რაცემნა თავი დაიზიოს მოუვა მაგასაც პასუხისგების დრო, მაგრამ ახლა გულუმბეგოს მოუსმინოთ. Რას ამბობს? Бევრი ქვეყანა მაგალითად როგორიც არის ერთ-ერთი ფლაგმანი იმუნიზაციის პროცესში ბრიტანეთი და ნორვეგია მოზარდებს მხოლოდ უკეთებს ერთ დოზა ვაქცინას. Бევრი ქვეყანა, მათ შორის გერმანია, დასაწყისიდან უკეთებდა მხოლოდ რისკის ბავშვებს და შეცვალეს ბოლო რამოდენიმე კვირის განმავლობაში გადახედეს ამ გადაწყვეტილებას. ამას ეყობრივ ჯგუფში პრაქტიკულად კოვიდი ქართულებების გარეშე მიდის თუ არა აქვს აიმე რისკის დაავადება თანხლები და შესაძლოა ვაქცინის გვერდითი მოვლენის ეფექტი რისკით უფრო მეტად აჭარბებდეს იმ სარგებელს, რაც შეიძლება თავისთავად ამ ვაქცინა მოუტანოს. აგეს კიდევ დასტური თქვენი სიტყვების. ხო, მე არ ვიცი ხა კოლუმბეკოვი თავს იზღვევს მარტო თუ მაში გაიღვიძა რაღაცა სინდისის ნაპერს კალმა, რადგან ბავშვებს ეხება და რაღაც ისა. და მე მინდა ვთქვა, რომ შეიძლება იმიტომ რომ ყველმა ექიმა მოიღო ხმა, ხა ისო ტელევიზიით არის მის იბლოკება და ამაშია საქმე ტელევიზიაში. ყველაზე მეტად კიდე მე მაქვს წდომა და მე ვაქტიურობ რაღაცნაირად. სხვებს ზოგს არ უნდა, ზოგს ეშინიათ, ზოგს აღარ ეშინიათ. რისი ეშინიათ? არ ვიცი, არ უნდათ, ეზარებათ, ზოგს უნდა და წვდომა არ აქვს. აი, მესუ მახსენდება ის ცნობილი ის კრავთა დუმილი, რა, დავწერე კიდევაც ამას, არაჩვეულებრივი რომანი და მისი ეკრანიზაცია ის ჰოპკინსი თამაშობს, ენტონი ჰოპკინსი, ბრწყინვალები. ჰანიბალ ლექტერის შესახებ, კანიბალ გურმანის შესახებ, რომელიც არის ბრწყინვალე ფსიქიატრი და ასაკეთებს. და ის კრავთა დუმილი, აი ეს საოცარი ის არის მართლა სახელი ქვია და ასახავს ამ მართლა ერთის ხრივ ყაზბების დაუნდობლობას და მეორეს ხრივ კრავების, ესე იგი მზადყოფნას მიუშვირონ, ესე იგი თავიანთი კისერი ამ ყაზბებს. მაუბედურება რა თქმა, ამოიღო ხმა მართლა რა არა. იგივე ხდებოდა, აი გადავიტანოთ სხვა, იგივე ხდებოდა სააკაშვილის პერიოდში ხშირ, აი ესე იგი გასაოცარი, და ახლაც იგივე ხდება, ახლაც იგივე ხდება. აი მე მაგალითად უამრავი ადამიანი ვიცი ახ მოგეხსენებათ მაშინ, ახლა ის პატიმართა საერთოდ ამ შესახებ უამრავი მიტინგი და რა ვიცი რა არ მინდა ამაზე ვისაუბროთ, წინააღმდეგობის მოძრაობის ფარგლებში რაც რასაც ვაკეთებდით საკუთარი სხვადასხვა სიცოცხლის რისკის ფასად მე და ჩემი მეგობრები, ხო? უამ აი მეტი რაღა უნდა გიქნან მშობელი რო ხარ, როცა შვილს მოგიყვანენ და უშოთ დაინვალიდებულ და დასაკიჭრებულს ან მკვდარს მოგისვენებენ სახლში, ხო უნდა ამოიღო ხმა და დაუშვათ? მე ხიში ის ხო არ არის რომ მართლა ყველაფერს გააკეთებინო, არა? რამდენი ვიცი ასეთი ადამიანი და მათ შორის რამდენი ვიცი ისეთი, ვისაც საშინლად შეურაცხყოფა მიაღნენ, საშინელი შეურაცხყოფა მიაღნენ ციხეებში და ეხლა დუმან და იძახიან, რომ ვიცით რა, აი ეს ხვებს ცემდნენ, ახლა მე ისეთი ღირსეული ვიყავი, როგორ გამებედავდნენ, რა და იმ თავმოყვარეობის მომენტია. ეს არ არის თავმოყვარეობა. არ არის გასაგები. ეს თავმოყვარეობა არ არის. ეს არის უღირსობის უკიდურესი ნაირსახეობა. როდესაც ესე იმ მდგომარეობაში ესე იგი ამბობ შენ, რომ ვიცი რა, მე ახლა ესეთი ის ვიყავი, დიადი პიროვნება, რომ მე ვერ მეკარებოდა, ზუსტად ვიცი, ეგარებოდნენ კი არა რაც ხდებოდა, მაგრამ მე სხვებს ცემდნენ. ანუ იქაც კი იმ მდგომარეობაშიც კი თავის მარგადაყენებას ცდილობს. ზოზო, მაგაზე არის არაჩვეულებრივი ფილმი, თუ გახსოვს თუ არა და ნახე თუ არის სადმე. კურასავას რასიომონი. კი, რასიომონი. ეს სამურაის მოკლავენ და ის ის ყველა როტყუის, ყველა. ო 7 ვარიანტი როა და 7-ვე როტყუი. ის კი საიქიოდან რომ გამოიძახება, სულ და ისიც რო იტყუება. ო, ხმალი მეკავა. ხმალი მეკავა, კლიჩო, საოცარია კურასავა გენიოსია. ეს გენიოსია და ეს ფილმი გამოსცენდა ზუსტად. ო და აი ახლა მინდა მოუწოდოს საზოგადოებას, გაანებეთ თავი ამ ესე ვთქვათ ვაქცერანტი ვაქცერობას და ამ აუცილებლად ცრილებს დაღუპას. ეს ეშმაკისგან არის, პირდაპირ ვამბობთ.
და რაღაცნაირად აცილი ხარ თუ აუცილებელი უნდა დავინახოთ აი ეს მასშტაბი ტყუილის ეს ძალადობის ხარისხი რომელიც არამარტო საქართველოში არამედ მთელ მსოფლიოში მიმდინარეობს და ჩვენი გადასაწყვეტილება ჩვენზეა დამოკიდებული რამდენად დაუფთებით ამას მტკიცეთ და რამდენად არ დავემორჩილებით ამ შტაბონებას და რამდენად გავაპროტესტებთ ჩვენ ადგილებზე გასაგებია აღარ გვინდა კამათი დაუშვათ ახლა ნუ აქსელებს და აცილებს მიმართავ რომ ახლა ერთი აცრით და ორი აცრით არავინარ დაგჯერდებათ იქნება მესამე მეოთხე მეხუთე მეექვსე და კი ბატონო ამიტომ ეს რას ემსახურება ეს არის ჩვეულებრივი როგორი მოქმედება ანტი ადამიანური და ანტი ну უბრალოდ ან ღმერთის საწინააღმდეგო წასვლა იმიტომ რომ ადამიანს იმის მაგივრად რომ გაუძლიერდეს იმუნიტეტი იმის მაგივრად რომ მისი ნება გაძლიერდეს რომელიც დაკავშირებულია ამ იმუნიტეტთან სვამენ ესე იგი ხელოვნურ იმუნიტეტზე რომელიც შესაძლებლად ვისაც დამოკიდებულს ხდიან ერთ პროფილირებულ იმუნიტეტზე ერთი დაავადების წინააღმდეგ რამაც შეიძლება გამოიწვიოს კატასტროფული შედეგები და იწვევს უკვე და ამის შესახებ საუბრობენ კიდე ერთხელ გავიმეორებ ის ხალხი ვინც ეს გააკეთა ამაგაზე გამოხსენდა მინდა თქვა პროგნოზი იმ ადამიანების იქ ვინც არიან და ხესები ვინც არიან ნობელიანტები ისინი ამბობენ რომ აი ეს რამდენჯერმე გააკეთებული ასრები ამისი გამოიწვევს ხელოვნურ შიცი რა არის? კი, იმუნოდეფიციტი. იმუნოდეფიციტი, სპონტანური იმუნოდეფიციტი, ხო? იქნება იმუნოდეფიციტი, ანუ ადამიანები იქნებიან დამოკიდებულები უკვე გაუგებარია რაზე. იმიტომ არანაირი ვაქცინა აღარ უშველეს, იმუნიტეტი იქნება განადგურებული. ერთი რამეც მინდა ვთქვა, რომ აბსოლუტურად ერთი რამეც მინდა ვთქვა, რომ არსებობს იმუნოლოგია, როგორც მეცნიერება, რომელიც არის ურთულესი მეცნიერება. ურთულესი და ახლა ვისაც უბრალოდ ახლა ბუნებრივია მე არა ვარ სპეციალისტი, მაგრამ ვკითხულობ ბევრ რაღაცას. ხო, ხო, ვკითხულობ და ნუ გამომაქვს გარკვეული ჩემთვის დასკვნები, რომ ის რაც ხდება დაუშვათ აი ამ იმუნოლოგიის სახელით, ეს არის აბსოლუტურად როგორ თქვა აი ეს პილორო შევარდეს ბროლის მაღაზიაში, ჭუჭრის მაღაზიაში, აი რაღაც იუველირ მაღაზიაში, რომ უოლოდნეთ პილო შევარდეს და დაიწყოს იქ მოძრაო, ხო დაამტროს ყველაფერს. აი ზუსტად ის არის ადამიანის ურთულეს ესე იგი ბიოლოგიურ სისტემაში, როცა იჭრებიან ესე იგი ამ რაღაც მათ მიერ დაუხვეწ აბსოლუტურად შეუძლებელი რაღაცით და ეს არ არის უბრალო ვაქცინაცია, კაცო. ვაქცინა თავის დროზე არ არღვევს ბუნების კანონებს. ის ვაქცინაცია ის სხვა რაღაცაა. ეს არის ტერმინოლოგიური ომის ნაწილი, როცა ადამიანი იმისთვის რომ გაყადონ ჰიპნოტაბელური და ესე ვთქვა შტაბონებადი ისეთ სიტყვას ხმარობენ, რომელსაც ის შტაბონდება, ესე იგი, და რომელსაც ის ენდობა. ამას იყენებენ. ახლა ის რა ქვია, ის ცერცვაძე რო გამოდის სრულად უსირცხვილოდ. მე მიყვირს ის მაინც მიმაჩნდა კომპეტენტურ ადამიანად და თითქოს ისედაც მიმაჩნდა, რომ რაღაც მას რაღაც ინდისის ესე ვთქვა ნარჩენები ჰქონდა. მაგრამ ესე იგი, რო გამოდის და აკანკალებს ამ ხელს იმის სესილია თაყაიშვილივით და იძახი სრულად სისულელეებს რომ ესე იგი ვაქცინა თურმე ეს ვაქცინა ყოფილა და მე რო ისე ცუცის მასში მგონია თავიო რომ ეს ვაქცინა მოამდენი ადამიანი გადაარჩინაო და თითქოს არ იცოდეს რომ ეს ორი სხვადასხვა აბსოლუტურად განსხვავებული რამეა რომ ეს არის გენური თერაპია და ეს კიდე საერთო სხვა რამეა ეს ვაქცინაცია ამ დონეზე რომ ეს ადამიანი იტყუება ეს ან მისი ღრმა დეგრადაციის ბრალია ან და მას აიძულებენ მაგრამ ვისაც როგორ შეიძლება გაიზულოთ ეგეთი რამე? გაჩერდი მაინც. არა, ხო რა. შეიძლება გაჩერდე და მაინც. ვითი აიზულებს საინტერესოა კიდე ეს არის. ხომ იცის ახლა ეს ელემენტარული რაღაცა, ანბანია, ხო? და ამ ადამიანებს რომელსაც ახლა ალდებულები არ არის, ეს ადამიანები იცოდნენ ეს ანბანიც დაუშვათ იმუნოლოგიის, ხო? ამ ანბანს ესე იგი უჭედავს თავში რომ რამენაირად ესე იგი მიაღწიოს იმ დაავადების შესრულებას, რომელიც ესე იგი დაავალეს და ის რიცხვები მოახსენოს პატრიცემულ SDS და ფაუჩის და კიდე სხვებს რომელიც მაგათ უკან დგანან რომელიც დაავალეს და რომლის თვის რო ვალდებულია შეასრულოს. ისე რომ მე ვფიქრობ ხოლმე რომ ეხა ეგ არ არის მარტო ფული. ხა ცერცვაზე არ არის ფულზე გაგჟებული კაცი, მაგას უფრო იდეური რაღაცები აქვს.
მისთვის მიფასი ალბათ არის იმ სასტავში ტრიალი და ფაუჩის სახელის ჩამორთმევა, რომ აღიარებული არის ამ დონეზე და რაღაცა ბუმის ეს ბუაჩუქეს იმაში შვეიცარიაში აშენ. Უფრო აი ეგ ცენზის მომენტი, მაგრამ ამ ცენზრო ცუდად იყენებს და დანაშაულს აკეთებს. Ай, მაგრამ ყველაზე მე ყველას გადააჭარბოს ფოთაშურის. მე გაოცებული ვარ, მაგის რო უყურე, ხოშეს რაღაც შეიცვალა კიდევაც, აი ჰაბიტუსი შეიცვალა, გამომეტყველება შეიცვალა რაღაც. ის დიდი ხანია მონაწილეობს ამ ექსპერიმენტებში, ძალიან ბევრი წამლების გამოყენება დაბლოკა მაგან. იგივე ცერეპატიზე ადამიანები წავიდნენ, ჩემი ნაცნობები და კოლეგები, ამ ქვეყნიდან ისე რომ თან წაიღეს აი საიდუმლოები, რეცეპტები, იმიტომ მაგან დაბლოკა. ძალიან ბევრი გამოგონება, მის ხელში ბევრი რამეა. ასე რომ მე ძველი კონტაქტები აქვს მაგან და მისთვის ალბათ მიუწვდომელი ოცნება იყო ეს ფაუჩი და ანუ ერთი ფაუჩი ბევრია. ხო, ერთი კლასტერია და თორე მან ფული დაინტერესება მაგ შემთხვევაში რა არ ამბობს. ეს კომერციული მედიცინა არის კაცობრიობის უდიდესი პრობლემა. ისი რაში ასე მე თუ ყველაფერი დავკეთე. პაციენტების მიღება ყველანაირი შემოსავლის წყაროები რაც არის. ხო, როცა მე შემიძლია ხა ვიჟდე და როგორი მოთხოვნაა ჩემ წამლებზე არის ხა. ადამიანები, ვინც 20-25 წელიწადია, ხო, მაგ პროგრამა ნუშინია გრიპის და ბუნებრივი საშუალებები კი გადააქვს ხოლმე პატაიმაზე ნიურით არჩენსო ხალხსო. აქ მათ შორის ნიურით ჩაიცეს არის ჩემი საყვარელი რეკომენდაცია. ჰომეოპათიური და ბუნებრივი საშუალებებით ისინი ყავს ეს გრიპის სეზონი, რომ არაფერი არ ემართება და თუ რაღაცა ოდნავ რაღაცა აქვს ხოლმე სუბუქად მედის ძალიან. მითუმეტეს ძალიან აქცენტია ბავშვებზე. წარმოვიდგინე ხა მთელი ეს ხალხი დამრჩა პირდაღებული, არიციან რაღაცა, მირეკავენ, მაწუხებენ. მე სუხდები იმით, რომ ბავშვები მითუმეტეს რა უყო. ვერაფერს ვერ ვაკეთებ. დაკეტილი მაქვს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ არ თქვა, რომ მე ჩემი ინტერესი მაქვს ამაში რაღაცა, ხო? და ხა ჩემი კი არ არის აფთიაქი რა აკადემიის, ხო? მე სულ არა ვარ იმის ისე, რომ ჩემი რეცეპტებით არის გაკეთებული, თორე ფარმაცევტები არიან ჩვეულებრივი შე უმაღლესი დონის. მიღებას კი დავკეტე. ტელეფონზე რომ ირეკავენ, იქაც კი ვერიდები კონსულტაციის გაწევას, თუ არ არის ახლობელი ვიღაცა. იმიტომ ძალიან ბევრი პროვოკაციები მაგ გარშემო, აღარ წარმოვიდგენ როგორი. და ამდენად მაინც ახერხებენ იმის ქმას, რომ თავის ბიზნესია. ხო და რის მომიდოდა? ამიტომ მე არ მესმის აი ესე, რისი უნდა გეშინოდეს, როცა ლაპარაკი არის შენი ოჯახის მომავალზე. შენი გარჟო გარემო იმის მომ ნათესავი არა ყავთ, კაი შვილები არა ყავთ, თქვათ. ნათესავი არა ყავთ, მეზობელი ვიღაცა არ უყვართ. ვიღაცაზე არ ზრუნავე. რისთვის არიან მოსულები ამ ქვეყანაზე? აი განითხები. როგორია თქვენ მარტო და ვიღაცის ის ასოა, რისი შიში აშენებთ? შენ გონი არა მე არ მემუქრება სამხრეთ ყველაზემეთ მე მემუქრება. ჩემ ახლობლებს ისე როგორი შინია? ნუ დადიხარ ქუჩაში და ნუ იმაშობი საერთოდ გაჩერდიოს უმაჩერებენ. ხოს გაჩერდი მაგარია მეც ბევრი მეუნება გაჩერდი რა აკამდე არ გავჩერებულა და ახლა რატომ უნდა გავჩერდე? ხო წარმოიდგინე ახლა რა არის იმაზე მეტი შიში რომ იცი და შენი კონფორმიზმით შენი გაჩუმებით ხდება ვიღაცის გაწევა თუნდაც ბავშვების ხო რომ უცოდინარობით ინფორმაციის არ ქონით ადამიანმა შეიძლება თავისი ბავშვი დაღუპოს ხო შეიძლება ბავშვი დაიღუპოს შეიძლება იმის გენოფონდი გენოფონზე ლაპარაკი გენის კორექციაზე არა ლაპარაკი, ეს გენი უნდა გადაკეთდეს, რატო უნდა გადაკეთდეს გენი? რა სერჩო? ვინ უნდა გადააკეთოს ჯერ რა იციან ჯერ ერთი ეს კიდევ ერთხელ ვამბობ. ჯერ ერთი რა იციან რას გადააკეთებენ და მე ისინი ასე 98 წელი იყო პირველად მე რომ მოხდი დასავლეთ გერმანიაში. აქედან გამიშვეს ძალიან პრესტიჟულ უნივერსიტეტში, უკვე ექიმი ვიყავი, დაცულიც ჰქონდა და აქედან გამიშვეს რაღაცეები შესასწავლად ჰომეოპათიის კერძოდ. და იქ მოხდი ცოტა სხვა იმითი. ისეთ გარემოცვაში, რომ მაშინ ვხვდებოდი, ვინ იყვნენ გლობალისტები, იყვნენ ეს ადამიანები, რომლებიც ახაც იყვნენ ჩამოსულები აქ რაღაც ექსპერიმენტებს ატარებდნენ, როგორც მე დაიყვა. და ისინი ესეთ რამეს მაგუებდნენ. რის შედეგადაც მე წამოვედი იმ უნივერსიტეტიდან, იმ კლინიკებიდან, აღარ მომიდა. მე ამაში არ თამაშობ მეთქი, მაგრამ მე სხვაებიც აიყვანეს, რომ საქართველოს არის ძალიან აქტიური კაცები და ბავშვი არ უნდა ტიროდეს ქვეყანაში, ძაღლი არ უნდა ყეფთეს. და კაცი არ უნდა იყოს აგრესიული ისეთი როგორიც არ ქართველი. ეხლა მე არ მომბ რა აგრესიულობა კარგია და ჩხუბი კარგია, დათრება მაგრამ მასკულინური უფრო ცოტაცული რა არ უნდა იყოს. არ უნდა იყოს. აქტიური არ უნდა იყოს. მე დაწუხებთო და აქცენტი ქონდა ჩვენზე, იუგოსლავიაზე, მახსოვს და კიდე რამე სერბებზე განსაკუთრებით. სერბებზე განსაკუთრებით კი. რომ აი ესენი უნდა მოვარჟულოთ და უკვე იქით მიყავდათ ეს ისა გეგმა და მე თქვა რომ მე ამაში მონაწილეობას არ მივიღებ, მაგრამ რას წარმოვიდგენდი რომ ამაში გადაიჟდებოდა. წარმოიდგინე ეს ის არის
ვისაც გონია რომ ფაშისტური გერმანიის დამარცხებასთან ერთად თვითონ ეს ფაშიზმი და ნაციზმი და ევგენიკა ესე ვთქვა და ადამიანების გარდაქმნა ეს ავადმყოფური იდეები გადაშენდა ძალიან ცდება საერთოდ მე გეტყვით რომ არც გერმანია არ ყოფილა ამის სამშობლო სამშობლო ინგლისი იყო ინგლისი იყო ნაციზმის სამშობლო და იქ დაიწყო პირველი ექსპერიმენტები სხვათა შორის ძალიან კარგად თქვა ერთ-ერთ მასულიერმა პირმა კონსტანტინე ჯინჭარაძემ არაჩვეულებრივად მიცა შეაფასება ამ ყველაფერს ეს არისო ჯანყი ღმერთის წინა კი ზუსტად ასე არის ზუსტად ეს არის კალიგარი ზუსტად ესე არის ზუსტად ასე რა თქმა უნდა ღმერთის ფუნქციაში რომ რატო უნდა გადააკეთო იმას შექმნა ესეთი ხო თვაჩო საინტერესო კორელაცია საინტერესო არის თვითონ მიმართება ამ ეგრეთ წოდებულ დეკლარირებულ ადამიანის უფლებებთან როგორც ის დაიწყო ესე იგი რომელიც ადამიანის ამ გაგებასთან და დაუშვათ იმ ვერსიასთან ამ იმ ეპიდემიოლოგიურ ესე ვთქვათ ინტერპრეტაციასთან სიტუაციის რომელიც შექმნეს ანუ ადამიანი როგორც ინდივიდი როგორ პოზიციონირებს სამყაროსთან ზუსტად აი ეს მთელი ეს იზოლირების იდეა რომ ესე მარტო ხარ და გარშემო ყველა შენი მტერია ესე იგი და შენ ხო იყო ეს ადამიანი ერთი ადამიანი განადიდეს ადამიანის იდეა ესე იყო ადამიანი მთავარი და ასე შემდეგ და სწორედ ეს თავის პარადოქსალურ წინააღმდეგობაში მოვიდა თუმცა ეს ალკე საუბრის თემაა ჩვენ ესე იგი ამით დავამთავროთ ჩვენ დღევანდელ გადაცემას კარგად ზანდებოდეს ძვირფასო მაყურებლებო კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ყველა უნდა ვიყოთ ხიზლად განსაკუთრებით ბავშვებთან მიმართებაში არ უნდა დაუშვათ არავითარ შემთხვევაში რომ ეს ექსპერიმენტი ბავშვებზე ტარდებოდეს ეს არის დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი და თითეული ჩვენთაგანი პასუხისგებლები ვართ და ნუ გავხდებით ამ დანაშაულის თანამონაწილე ცალ-ცალკე ვერ დავიცავთ ბავშვებს ერთად უნდა დავიცვათ აქ ყველა უნდა დადგეს უკვე ფეხზე და ყველანაირი ზომა უნდა ყველანაირი ზომა მისაღებია აბსოლუტურად ყველა ჩვენ ხელთ არსებული საშუალებებით ბავშვების გენური თერაპია არ უნდა დაუშვათ არ გეგონოთ რომ ვინმე გადაარჩენ თქვენ ბავშვს რომს გადაარჩინოთ ჩემზე გადაობენ ეს ამბილას ობიექტივზე ვთქვი რომ სარზლოები არ დამიდგეთ რიგში მეთქი ათრილები თუ იქნები თქო და მე მართლა მოვითხოვ ამას ეს შაყირიყო TikTok-ზე დადიოდა მაგრამ სული სერიოზულობით ვასხადებ რომ ყველას უნდა ქონდეს აი ამ ათრილებს თავიანთი ისტორია და პასპორტი რომელიც ამას უნდა იყოს დაფიქსირებული მე უნდა ვიცოდე ოჯახში ის შემომივა და რითი ას ათრილი კარგით კარგად ზანდებოდეთ თვითფასო ტელემაყურებლებო კარგად იყავით მომავალ შეხვედრამდე